გამშვიდობისა დღეს პირველი თებერვალია, პარასკევი, პირდაპირ ეთერშია ერთსულოვნების დილის გადაცემა განთიადი. დღევანდელ ეთერს გიორგი მერებაშვილი და ელისაბედ აბულაძე გაუძღვებით. ყველას წარმატებულ ბედნიერ დღეს გისურვებთ. დილამშვიდობისა თვირფასო ტელემაყურებლებო, მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. ვიდრე გადაცემის ანონს გაგაცნობდეთ, ტრადიციულად საეკლესიო კალენდარს შემოგთავაზებთ. შეგახსენებთ, რომ დღეს საქართველოს 60 ქულო მართლმადიდებელი ავტოკეფალური ეკლესია აღნიშნავს ღირსი ანტონ მარტყოფელის ხსენების დღეს, ასევე მოიხსენიებს ღირს მაკარითი წმინდა მარკოს ეფესოს მთავარეპისკოპოს, ღირს მაკარი ალექსანდრიელს და ქალწულ მოწამე ევფრასიას. ჩვენ ცხადია რომ ბუნებრივია მათ შემწეობასთან ფარველობას გისურვებთ. და მოკლედ გაგაცნობთ დღევანდელი გადაცემის ანონსს. შეგახსენებთ, რომ მცხეთა-თბილისის ეპარქიის სამღვდელოებამ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქისადმი სიონის საკათედრო ტაძარში აღავლინა სამადლობელი პარაკლისი, ასევე შეიქმნა წერილი, რომელიც მიეძღვნა მის უწმინდესობას და მას ხელი მოაწერეს როგორც სამღვდელოებამ, ესე მონაზვნებმა. ჩვენ სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებთ მოძღვართან ერთად, რამდენიმე წუთში შემოგვიერთდება წმინდა ანდრია პირველწოდებულის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი შალვა კეკელია. ხვალ 2 თებერვალს აღინიშნება წმინდა ექვთიმე აღმსარებელის კერესელიძის ხსენების დღე, ასევე არის არტემ ერქომაიშვილის გარდაცვალების თარიღი. ქართული გალობის ამ ორი დიდი ამაგდარის შესახებ ვისაუბრებთ დღეს. ჩვენი სტუდიის სტუმრები იქნებიან საქართველოს ეკლესიის ისტორიის მკვლევარი ბატონი ლუარ საპტოგონიძე და ფონდის ქართული გალობა საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერი ბაია ჟუჟუნაძე. ქართულ-გერმანული ასოციაციის ხელმძღვანელი ეკონომიკისა და კულტურის დარგში ქალბატონი ნინო ყამბეგაშვილი შემოგვიერთდება გადაცემის შემდგომ ნაწილში და ჩვენ ქართულ-გერმანულ ურთიერთობებზე და ფრანკფურტის წიგნის ფესტივალზე ვისაუბრებთ. დასრულდა გადაღებები ფილმისა შინდისის გმირები და მალე მისი მსოფლიო პრემიერად შედგება. თემაზე სტუდიაში ისაუბრებს ფილმის ავტორი და პროდიუსერი ედმონდ აბაშიძე-მინაშვილი. რამდენიმე წუთში დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში. დეკანოზი შალვა კეკელია იქნება გადაცემის პირველი ნაწილის სტუმარი. დროებით. სახარება არის სიტყვა, რომელიც ნიშნავს, რომ რაღაცა უნდა გიხაროდეს, რაღაცა მახარებელს კითხულ, რაღაცა ისეთ ამბავს გეუბნებიან, რამაც უნდა გაგახარო. რომ არ მეგულება მე დედამიწაზე ადამიანი, რომელსაც არ სჭირდება სიხარული და არ უნდა რაღაც სიხარულის მიღება. ეს არ არის თემა, ეს არ არის რომანი, რომელსაც ერთხელ წაიკითხავ და მის შინაარსს კარგად გაათვითცნობიერებ და ამითი დამთავრდება რაღაცა გულსაგეჭუყებს, ან პირიქით შეიძლება სასაცილო იყოს ეს რომანი. ასე რომ ეს უნდა იყოს ჩვენთვის არა წიგნი, რომელიც რაღაცა თაროს ავსებს ჩვენს ბიბლიოთეკაში, არამედ ეს უნდა იყოს წიგნი, რომელიც ყველაზე მეტად გაცვეთილია, იმიტომ რომ ყოველდღიურ ხმარებაში, ყოველდღიურ გადაფურცვლაში ადამიანი რაღაცნაირად ამ წიგნით პოულობს იმ სიხარულს, რომელიც სიხარულითაც ის თავის სულს ინუგეშებს. ერის ხასიათის, მისი სულიერი და ინტელექტუალური შესაძლებლობების შეცნობა, მის მიერ გავლილი ისტორიული გზის და სულიერი მემკვიდრეობის გააზრებით არის შესაძლებელი. საქართველოს საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნება წარმოგიდგენთ გადაცემათა ციკლს ლიტერატურული პანორამა. რა არის ქრისტიანობის მთავარი საყრდენი? მე მინდა შეგახსენოთ, რომ ოჯახი არის ფუძე კაცობრიობისა და ფუძე სახელმწიფოსი. ვინ არიან ჩვენი დროის მოწურები? რამ განაპირობა მათი არჩევა? რა კავშირია მეცნიერებასა და რელიგიას შორის? ამ და სხვა კვირის მნიშვნელოვანი მოვლენების შესახებ საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების ყოველკვირეულ პროექტში ქრონოგრაფი. მოგონება სახსოვარივით დაგვიტოვა დრო. თითქოს მოხდა ის, რაც უნდა მომხდარიყო.
ცხოვრება როგორც მხატვრული ტექსტი, რეალური პერსონაჟებით. ნინო ხოფერიას საავტორო პროგრამაში მემორია. ყოველ კვირას 20 საათსა და 30 წუთზე სტუმარი ირჩევს შაქრით თუ უშაქროთ. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში შემოგვერთა სტუმარი, რომელსაც წარმოგიდგენთ ჩვენი სტუმარი გახლავთ ვაკეში მდებარე წმინდა ანდრია პირველწოდებული სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი შალვა კეკელია. მამაშალა დაგლოცეთ. გაიხარეთ, მოგესალმებით, როცა დაგლოცეთ და გაგეხარეთ. ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან სტუმრობისთვის. გაიხარეთ. მაყურებელს შევახსენებთ, რომ სულ ცოტა ხნის წინ მცხეთა თბილისის ეპარქიის სამოდელოების ინიციატივით სიონის საკათედრო ტაძარში აღსულდა ჩვენი პატრიარქისათვის ჯანმრთელობის პარაკლისი, რომელიც იყო ერთგვარი მადლიერების გამოხატვა მცხეთა თბილისის ეპარქიისგან პატრიარქის 41 წლიანი განუზომელი ღვაწლისათვის და აი სწორედ ამ თემაზე გვინდა მამაშალა საუბარი, ასევე შედგა დოკუმენტი წერილი, რომელსაც მცხეთა თბილისის ეპარქიის როგორც სამოდელოებამ, ასევე მონაზვნებმა მოაწერეს ხელი და აი საინტერესო არის მამაშალა, აი დღეს, აი კონკრეტულად აი ამ პერიოდში რა მოიტანა ეს იდეა და წერილი საინტერესოა მისი შინაარსი და ვთქვათ აი რატომ გახდა დოკუმენტურად აი ამის წარმოდგენა საჭირო. პირველ ყოვლისა მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისათვის. გილოცავთ ანტონ მარტყოფელის სენების დღეს, მაკარი დიდი სენების დღეს, საოცარ სენების დღეს. ესევე სანამ საუბარს დავიწყებდი ამ თემასთან დაკავშირებით, პირველ რიგში მეუფეშიოს მინდა მიულოცო დღევანდელი დღე, მას საიუბილეო თარიღი აქვს 50 წლის გახდა. და ულოცავ მას დღევანდელ დღეს, ღმერთი შეეწიოს მას, იმიტომ რომ პატრიარქმა მას და წმინდა სინოდმა დიდი რამე დაავალა მას, რომ ეს არის საპატრიარქო ტახტის მოსაყდრე, ანუ პატრიარქს ეხმარება ეს ყველაფერში და ეხმარება როგორც ქორეპისკოპოსი და აი ღვთისწყალობა და მადლი არ მოაკლოს მეუფეშიოს და ღმერთი შეეწიოს მას. ვუერთდებით და დიდი სიყვარულით მოგზალებით პატივისცემით ულოცავთ მეუფეშიოს დაბადების დღეს. რაც შეეხება ამ დღეს, აი რაღაცა რატო გადავწყვიტეთ ეს სასრულო პირებმა, რამოდენიმე სასრულო პირი სულმჯელობდით ამასთან დაკავშირებით, რომ აი რაღაცა ხო არ გავაკეთო, ამ ბოლო წლების განმავლობაში ჩვენ ხედავთ, რომ ეს ბოლო 2 წელი უკვე რაღაცა ისო გამუდმებული ბრძოლა მიდის ეკლესიის წინააღმდეგ და ყველაზე მთავარი დარტყმის ობიექტა და ყოველ პატრიარქი არის ხოლმე, იმიტომ რომ ძირითადად ესეა ხოლმე, რომ აი სახარების წერია და დავსცე წემსი და განებნევ ცხოვარნი, ანუ ის მთავარი ეკლესიის მესაჭეს როგორც კი დაანგრევ და მას შეურყევ ამ ავტორიტეტს და გაანადგურებ მის ავტორიტეტს, მე უკვე მარტივია სხვებთან ბრძოლა, როგორც მე ადრეც აღნიშნე, რომ მხედართმთავრის დამარცხების შემდეგ ძალიან მარტივია, მე მეორები დაამარცხ, ხუმთავრის ხელმთავარია და ჩვენ ხედავთ, რომ აი სპეციალური და მიზანმართული ბრძოლა ეტაპობრივად მიდის პატრიარქის წინააღმდეგ და ძალიან დიდი წინააღმდეგობა და ადამიანურად რაღაცა ყველა სჭირდება გვერდზე დგომა, მაცხოვარმაც დაგვანახა ეს, ოდესაც მაცხოვარი წავიდა ლოცვისთვის, რომ მას უკვე ეს ელოდებოდა ჯვარცმის პერიოდს, მან მოციქულები გაიყოლა, ანუ მათთან ერთად მათ ნუგეშიც უნოდა მაცხოვარს, მაგრამ მოციქულებმა ვერ შეძლეს მასთან ერთად ამ ლოცვაში გაეტანენ და მათ ეძინებოდათ, ანუ ჩაიძინეს, ანუ მასთან ერთად ვერ იღვიძეს. და რაღაცა და სასრულო პირებმა გადაწყვიტეთ, რომ რაღაცნაირად აი პატრიარქისთვის, აი პატრიარქს არ ჭირდება ეს ჩვენგან, მაგრამ მაინც რაღაცა ჩვენი მადლიერება გამოგვიხატა მისი ამ ხელა ღვაწლის მიმართ, რაც მან 51 წლის განმავლობაში ჩვენ ეკლესიის მიმართ გაიგო, ეს შრომა დაუღალავი შრომა, უძილო ღამეები, ამდენი ნერვიულობა, ამდენი ფიქრი იმაზე, თუ როგორ დაეხმაროს ეკლესიას და
უცებ რაღაც რამოდენიმე ადამიანი შევიკრიბეთ და რაღაც ვისაუბრეთ რა გაკეთეს და უცებ მოვიფიქრეთ რომ აი მოდი სამადლობელო წელი დავწეროთ რაც არ გაკეთებულა არასოდეს გავაკეთოთ გრაგნერი რომელსაც თბილისის ეპარქიის სამმართველოება ხელს მოვაწერთ და სამადლობელო პატრიარქს გადავცემდით ამ წერილს და ისე რაღაც საოცარი ყო აი მართლაც სიონი გაივსო თან ეს არ ქონდა დაანონსებული ანუ ესად არ გაგვიჟღერებია მხოლოდ ინტერნეტ Facebook გვერდზე დავდეთ ეს და პირადად ურეკავდით სასურველ პირებს და ვეუბნებოდით რომ აი ამ დღეს ვიკრიბებით ეს და გვინდა ეს გავაკეთოთ და აი ყველა სასურველი ხდებოდა ძალიან დიდი სიხარულით ამ ამბავს აი ყველამ ძალიან გაიხარა იმიტომ აი რაღაცა ჩვენც გვინდა რომ ჩვენი პატივისცემა გამოხატო და თუ ეს პატარა რაღაცაც გამოხატავთ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ეს მამა გიორგი ყიფშიძემ თავის შესრულებული ხატი გადმოგცა უზარმაცხვრის ხატი და რაღაც ეს ხატიც მის საწუნასოს მივართვით ეს და ყველა საოცარი იყო ეს რომ როცა პატრიარქთან გადავედით და ეს მიულოცეთ ეს და ეს წერილიც გადავეცით და პატრიარქმა ძალიან გაიხარა ამით პირველი რომ მან ძალიან დიდი სიხარული მიიღო და თუნდაც ძალიან გაიხარა და ვერ ეს რაღაცა გითხრა ჩვენ გუნდელებს ესეთი მით მოგმართა რომ საერთოდ სასურველ პირები და ნებისმიერი ადამიანი განსაკუთრებით სასურველ პირი უნდა იყოსო מחარობელიო ანუ აი სიხარულს უნდა ახარებდეთ ერთმანეთს თქვენი დანიშნულება არისო სიხარულის გადაცემა ანუ ცუდი ნეგატივი შეტანა კი არ საზოგადოებაში პირიქით სასურველ პირი უნდა იყოსო რაც შეიძლება მეტი სიხარული რაც შეიძლება მეტი აი კარგი პოზიტივი შეიტანოს ადამიანებში და პირდაპირ ამისკენ მოგვიწოდა და გითხრა რომ აი თქვენი პირდაპირ დანიშნულება არის ის რომ იყოთ מחარებლები და რაც შეიძლება მეტი ადამიანი გაახაროთ რაც შეიძლება მეტ ადამიანს სიხარული მიანიჭოთ და ამას რომ გაკურთხებთო თქვენო რომ აი ხალხს რო გახვალთ პირველ რიგში თქვენი ოჯახის წევრებს მიულოცეთ რაღაცა გაახარეთ თქვენი ოჯახის წევრები რომ რაც შეიძლება მეტის აი რაც შეიძლება მეტ ამიტომ რომ ჩვენ ხედავთ ამ ბოლო პერიოდში როგორ აი თუნდაც აი ტელევიზიები აი სულ ცდილობენ იმას რომ რაც შეიძლება ცუდი და ესეთი უარყოფითი ნეგატიური გააშუქონ აი თუნდაც ახლა ეს ფაქტი რაც მოხდა ხო გააშუქა რომელიმე აი ყველა ტელევიზია იყო აი მაგათ ტელევიზიები რო არ ყოფილიყო გული არ დამწყდებოდა ამას დაკავშირებით არაფერი იმიტომ რომ ახლა ჩვენ არც მოგვიწევი არც ტელევიზია საპატრიარქოს ტელევიზია გარდა არც ტელევიზია ჩვენ არ გვითხოვს რომ მოდით და მობრძანეთ ეს ყველაფერი გადაიღეთ მაგრამ მოხდა ისე რომ ჩვენი ყველა ტელევიზია იყო რომ ალბათ რომ გაიგესოს სასულიერო ვიკრიბებოდით ეგონათ რაღაც ალბათ რაღაცით განცხადება გაკეთდებოდა როგორც ციციანა რაღაც ესეთი სენსაციური და ამიტომ რაღაც ყველა ტელევიზია იყო შეკრებილი მაგრამ რადგან სენსაციური განცხადებები არ გააკეთდა ამიტომ როგორც მოვიდნენ ისე წავიდნენ და არც კი გააშუქეს ეს აი 400-მდე სასულიერო პირი შევიკრიბეთ სიონი სავსე იყო სიონის ეზო სავსე იყო ხალხი ძალიან სავსე იყო კი ეზო იყო სავსე სიონის ეზო ტაძარი სავსე იყო და არც ტელევიზიის ჟურნალისტ არ გაუშვდა იმის სურვილი ტაძარში შემოსულიყო და ეს გადაეღო არც კი გადაიღეს არც კი ანახეს ეს ადამიანებს უბრალოდ აი რაღაცა გაყვრით ესეთ იმ ძალიან ისე რომ პარაკლისი გადაიხადეს რისთვის რატო ხო მეტი აი არაფერი და ამას აი რატო უსვა ამას ხას აი რამდენად არიან ისე მართულები რომ აი ეს არის ძალიან ცუდი ტენდენცია ძალიან ცუდი და ხუთი MJ შექმნა რომ შეიკრიბოს რაღაცა რო თქვან იმ წუთშივე გააშუქებენ იმ წუთშივე შეიძლება დაიწყებენ ამის გაშუქება და აი ნახე რა მოხდა ნახე როგორი დაძაბულობა ერთი კიდე აი ხა რამოდენიმე დღის წინ მის მოუწმინდესობამ 8 თვიანი დაპირისპირება იყო ძიუდოისტებს შორის და მის შეარიგა ესენ და აი ღვთისმადლით აი ძალიან დიდი რამე მოხდა იმიტომ რომ ეს ამ ოჯახს და ეს იცით რომ ესენი სამაგალითო ადამიანები არიან მისაბაძე ადამიანები არიან თან ღვთისმადლით ესეთი ნაკრები საქართველოს არ ყოლია აი ყველა წონაში შეგვიძლია რომ ოქროს მედალი მოიპოვოს ესეთი იმერეთელი ნაკრებია და ამ ნაკრებში დაპირისპირება მოხდა და ღვთისმადლით და პატრიარქის ჩარევით და წმინდანობის ჩარევით რაღაც ნაკრები შეერიგდა ესე იყო რომ იმ დღესაც არც ძიუდოისტს არავინ არ მოუწევთ მაგრამ ვიცით რომ საბერძნეთის ეკლესიის წარმომადგენლები იყვნენ ჩამოსულები საქართველოში და საპატრიარქოს შეხვედრა იყო და ზუსტად ამ დღეს დაემთხვა ნაკრების მისვლაც და ყველა ტელევიზია შეკრებილი იყო და მათაც წარმოიდგინე რაღაც ისე გაყვრით გააშუქეს ეს ყველაფერი მე ითქვა რომ რაღაც ამათო იჩხუბეს ამის შემდეგ რაღაც ესეთი ცრუ ინფორმაცია გავრცელდა თითქოს ხო ვითომ იჩხუბეს რაღაც და ყველა ტელევიზიის ჟურნალისტი მე ურეკავდა გუნდის კაპიტანს ვალოვან დეპარტამენტს ზეანებოდა რომ ინტერვიუს მოგცემთ ამ ინციდენტთან დაკავშირებით იმაზე კი არ შეერიგდი და რაღაცა შეერიგდნენ არა ამასთან ხო არ მოგცემთ ინტერვიუს აი მე რას ხედავ იცი აი ყველაზე მძიმე და ყველაზე მწარე რაც არის აი როგორც ჩემთვის აი სუცილობენ რომ რაღაც შეიძლება ადამიანებში მეტი და რაღაც უარყოფითი დაძაბულობა შეიტანონ და რაც ეს კარგი ინფორმაცია ხალხს არ გადაცენ ერთხელ პატრიარქი ესაუბრებოდა ჟურნალისტებს შეხვედრა ქონდა მის უწმინდესობას და ესეთი რამე უთხრა ჟურნალისტებს რომ ხო შეიძლება რაღაცის გადაცემა კარგით დაიწყეთ აი პოზიტივი დაიწყეთ გადაცემა და ისაც ცუდია ის ბოლოში თქვით პირიქით ხო
და პირიქით ყველაფერი იწყება ძალიან ცუდი და მე სულ ვამბობ და საუბრობ იმაზე რომ მოდი ევროპას მივბაძოთ ევროპული მასში აი დანახონ ევროპული გადაცემები საინფორმაციო გამოშვებები ხო რით იწყება ეს საინფორმაციო სულ ვიძახთ რომ ევროპა გავიძახით ამას ევროპას და ამას ეს ფსიქოლოგიური თეორია ერთგვარი ხო რაღაცა ნახო რომ აი რით იწყება ეს გადაცემები ჩვენ საინფორმაციო გამოშვებას დავაკვირდით ხო იწყება ყველაფერი ცუდით იწყება ყველაფერი და ხო შეიძლება ჭამ ადამიანი ისედაც სამხელა გაჭირება ისედაც სამხელა ტკივილი რომ რაღაც ეს ამ ყველაფერზე ისაუბრო და აი პატრიარქის ეს მინიშნება ჩვენთვის სასულიერო პირებისათვის მარტო ჩვენც არ იყო ეს მინიშნება იყო მთელი ერისთვის მესიჯი იყო მესიჯი გაუგზავნა პატრიარქმა ყველა ადამიანს ყველა ერის წარმომადგენელს მთელი ჩვენ ერის თვითონ ჩვენგანს გაუგზავნა მესიჯი რომ მოდი מחარებლები იყავით რა მოდი ამით დაიწყეთ შეიძლება რაღაცა ცუდი მართლა ხდებოდეს მაგრამ სიტყვა ძალიან დიდი ძალა აქვს ამას ძალიან ძალა აქვს და ისაც ჩვენ გავაკეთეთ სასულიერო პირებმა რომ აი პატრიარქი რაღაცა ერთი წუთით მაინც რაღაც სიხარული მივანიჭეთ თუნდაც ამ ყველაფრით ხო აი ესე ხო შეიძლება ყველამ ერთმანეთი გავახაროთ რომ რაღაც სიხარული მივანიჭოთ ერთმანეთს ამ სიხარულში ვამყოფოთ ადამიანები მაგრამ აი ეს სამწუხაროდ აი არავის არ სულ დაძაბულობა და სულ რაღაცა აი ცუდისკმა ერთმანეთზე რა შეიძლება ერთმანეთს რომ გადააბრუნო რაღაცა ამან ამაზე ისაუბროს იმან იმაზე ისაუბროს და აი სულ ესეთ იმაში ვართ აი რეჟიმში სამწუხაროდ შევეწარი ფაქტს სიონის ტაძარში მრევლი საერო ადამიანები გამოხატავდნენ ძალიან გულწრფელ სურვილს რომ მათაც უნდოდათ აი ამ დოკუმენტზე ხელი მოეწერათ და ნუ თავიდანვე ასე იყო ეთყობა ნათქვამი რომ მხოლოდ სასულიერო პირები და ანუ როგორც ბრძოლები ასევე მონაზვნები მოაწერდნენ ხელს ხომ არ იგეგმება რომ უფრო ფართო მასშტაბი მიეცეს ამ ყველაფერს და ჩვენც შევძლოთ რომ აი სამადლობა ვუთხრათ ჩვენ საყვარელ პატრიარქს აი ამ ფორმით აი ძალიან კარგი ინიციატივა იმიტომ რომ ეს იმ დღესვე გაჟღერდა ეს ინიციატივა ის გრაგნულად ჩვენ გამზადებული ქონდა ფიზიკურად ჩვენი ხელმოწერებიც კი ძრუს დავატიეთ იქ ანუ არ ქონდა მეც აი რაღაც შინაგანად აი არ ვიცი რატო იყო ეს მაგრამ აი ესეთი დიდი მოლოდინიც არ იყო მე მგონა რომ სადაც ალბათ 200-მდე სასულიერო პირი შევიკრებოდით 300-მდე იმიტომ რომ ესეთი პერიოდი იყო რომ ძალიან ბევრი გასული იყო თბილისიდან და ბევრმა ვერ მოახერხა ხელის მოწერა და მაგრამ ისე მოხდეს ვადეს აი 400-მდე სასულიერო პირი შევიკრებეთ ანუ მონაზვნებით ბერებით მღვდლებით ერთად 400 შევიკრებეთ და ეს ხელმოწერები რომ შეგროვდა თითქმის ადგილი აღარ დარჩა. ახაც გვირეკავ სასულიერო პირები და გთხოვე რომ აი მეც მინდა ხელი მოვაწერო სად არის ეს დოკუმენტი რომ მე ხელი მოვაწერო და ვაპირებთ რომ ეს სასულიერო პირებისაც ცალკე დოკუმენტი გავაკეთოთ და ფიქრობდი რომ ჩოხოსნებისთვის დაგვევალებანა ეს რომ აი ერის ანუ დაწერილიყო ჩვენი მრევლის სამადლობელო წერილი გამზადებული იყო დიდი გრაგნი რომელიც ალბათ საამბაში დაიდება და ყველამ სულს ექნება იმის საშუალება რომ მათ ხელი მოაწეროს ამაზე და თავიანთი ხელმოწერი დაადასტურონ და ძალიან ბევრი გთხოვდა იქაც და წისაკავით და ხო და მოდი ჯერ სასულიერო პირებს და მე თუ გავაკეთებ დავზოთ თქვენც მოგეცემათ ამის საშუალება და ყველა სულ ესო გამოხატოს და აზრს მოკლებული არ არის ძალიან კარგი იდეაა შესაძლებელი იქნება ესეც აი იმის საკითხს რომ მიუბრუნდეთ საუბრობდით ძალიან მნიშვნელოვანი რამ მოხდა რომ ეს დაპირისპირებული ადამიანები რაღაცნაირად შეარიგა პატრიარქმა და ამას მოყვა როგორც დადებითი რეაქცია საზოგადოების მხრიდან და უფრო მეტი ჭარბობდა მადლობა ღმერთს დადებითი ემოცია და მიესალმა ამ საზოგადოება მაგრამ შეგხვდა თქვათ იგივე ცოტა ისეთი ქილიკური დამოკიდებულებაც აი თქვენ რა სიტყვით ამ ორ უკიდურესობაზე რა განწყობებია ეს მე მართლა არ მესმის რატომ შეიძლება არ გიხაროდეს ან შენში რაღაცნაირად იუმორისტული განცდა გამოიწვიოს იმან რომ ორი დაპირისპირებული ადამიანი რიგდება და მათ შორის ეს რაღაცა შუღლი მთავრდება თან წარმოიდგინე გიორგი მარტო კი არ შერიგდნენ ესენი მათ ბევრ ადამიანს ვიცით მაგალითად იმისაც როგორ შეიძლება შეიგნოთ ჩვენ დაგვირეკეს კიდე სხვა იყო ისე დაგვიდა გთხოვეს რომ მოდი აი ჩვენ დაგვეხმარებითო ჩვენც მოდი შეგვარიყოს უწმინდეს მაგონდეს არაქილიკურად არამედ თელი გულწრფელობით იყო რა თქვა იმიტომ რომ აი ახლა როდესაც თუნდაც ამ ძიუდოისტე და იმდანაც ჩიხში იყვნენ შესულები როცა მათ ვესაუბრებთ შერიგებაზე შერიგებაზე საუბრობთ გეუბნებოდი აი მამა არ არსებობს იმიტომ რომ უკვე ყველაფერი იმდანაც დიდი შევეწყობი მივაყენეთ ერთმანეთს იმდენად უკვე ბოლომდე ერთმანეთთან ისე ვიყავით რომ არ არსებობს გზა რაც შეგვარიყოს და ვონები რომ არა პატრიარქის სიტყვები გავახსენო არ არსებობს კედელი რომელსაც დასასრული არ აქვს ეგეთ კედელი არ არსებობს ჩინეთის კედელსაც კი დასასრული აქვს სადაც თავდება ანუ არ არსებობს კომპიუტერი რომელსაც არ დაასრულებ და არ დამთავრდება და რაც ადამიანს არ შეუძლია ის შეუძლია ღმერთს იმიტომ რომ შენ მიენდე რადგან ესე გადაწყდა და მეც უწმინდესობასთან რომ მივედი როცა კურთხევის ასაღებად რომ აი ვაპირებდი ამ ხარებთან შეხვედრას უნდა წავსულიყავი უწმინდესგან მე სიონში მივედი ნინოობა დღეს და წოკურთხევა აქვთ თქვენ წოსა მაგურთხე მეთქი რომ დღეს აი ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის მეთქი ძალიან და წოკურთხევა მომეცი უნდა შევახვედრო მეთქი სწორი მხარე ერთმანეთს მეთქი და პატრიარქმა არ გაკურთხებო მეთქა უცებ ესე და
ფეხი შემოხაზალა გავაში როზ რო შეხედა. არა, მე ვარ გაკურთხებო, წმინდანინო გაკურთხებს და წმინდანო ჩაერევა ამ საქმეში და წმინდანინო მოაგვარებს ამ კონფლიქტზე. პირდაპირ ესენდა დღეს ნინოებაო და ჩვენ ერი ნინო მოაქციაო და ნინო ყოველ დღესაც გადაგებსო დღესაც ესა და წმინდანი დაგეხმარება ამ ყველაფერშიო. და მართლაც ნინოება დღეს გადაწყდა ეს წმინდანოს ტაძარში გადაწყდა ესა, რომ და ჩავსულიყავ დაალაპებინდელი დაძაბულობა იყო და აი წმინდანომ გადაწყვიტა ეს ყველაფერი და მე ბიჭესაც ვეუბნებოდი, ორი მხარეს ვეუბნებოდი, ახლა ვინც ამის წინააღმდეგ წახვა, წმინდანოს წინააღმდეგ მიდიხართ, იმიტომ რომ წმინდანოა დღეს აქ ჩარეული და წმინდანომ თვითონ მოაგვარა ეს ყველაფერი, დაეხმარა და როგორ შეიძლება ახლა ადამიანი ამ ყველაფერს მიმართ იყოს ეფექტიურად განწყობილი, არ აწყდეს, იმიტომ რომ აი რა არის იცი აი ერის ჩვენ ერს აქვს აი ძალიან ბევრი დადებით თვისება და ძალიან ბევრი უარყოფითვისება და რა არის ჩვენი უარყოფითვისება ადამიანს ძალიან მაღლა ავიყვანთ და როგორც კი რამეს ხედავთ იმ წუთში რომ სადავართო ჩავქოლოთ ანუ ადამიანები რომლებიც ამ ბიჭებს თუნდაც აი აქებდნენ იმის რომ მათ ოქროს მედლები მოიპოვეს გაიმარჯვეს როგორც კი კონფლიქტი მოხდა ის ადამიანები ვინც აქებდა უბრალოდ იგივე ადამიანები აგინებდნენ მე ამ ადამიანებს და შეურაცხყოფას აყენებდნენ ადამიანის ბუნება. როგორ ერთ წამში შეიძლება ეს ხელში აგიყვანოს და ხელის გულზე გატაროს და მეორე წამში შეიძლება ეს ყველაფერი დაგამხოს თავზე. ერთ-ერთი ეპისკოპოსი მესაუბრებოდა რა თუნდაც ეს კერპთაყვანის ცემლობასთან დაკავშირებით აი ძალიან მაგარი რაღაცა მეთქე კერპს რათვისება აქვს კერპი როგორი არისო კერპს ან განვადიდებთ და როგორც კი კერპს რაღაცას ადამიანურ შევამჩნევთ ან რაღაცას არ აგუსვოთ კერპი იმ თუჩივე ვამსხვრებთ იმ თუჩივე ვამსხვრებთ კერპთაყვანის ცემლობას ეს დამოკიდებულება აქვს ადამიანი რომელიც აი ხშირად ხდება ხოლმე ადამიანებს თუნდაც აი არ აქვს შეიძლება სასრულო პირი იქნება ის კაცი ნებისმიერ ადამიანი ხო როცა ადამიანი ვინმეს მიმართ კერპთაყვანის ცემლ დამოკიდებულებაში და აი გაკერპებული ყავს რომელიმე პიროვნება როგორც კი მასში რაღაცას შეიძლება ვერ დაინახოს იმ თუჩივე მას ამსხვრევს იმ თუჩივე მას ებრძვის და ანადგურებს იმიტომ რომ ის მაშინაც მისი კერპი იყო რაღაცა და კერპად ქონდა გადაქცეული და ეს კერპი არის დამღუპელი ადამიანისათვის და ადამიანი იღუპება ამ კერპთაყვანის ცემლობაში და მე ადექცევა იმ ადამიანს ვინც აი სიგიჟემდე უყარდა სუმაზე ლაპარაკობდა მასზე ხადაგებდა მისი ყომისი მზედამთვარე ის აი რაღაცა იმით ცხოვრობდა ყველას იმაზე ესაუბრებოდა და როგორც კი რაღაცა ადამიანი რო შეამჩნია თვითონ დაანგრია ეს აი ძალიან მძიმე მდგომარეობა ეს არის უმძიმესი მდგომარეობა ადამიანს და საერთოდ კერპთაყვანის ცემლობა არ შეიძლება და აი ესაპირობად შემეთხარი პრობლემა აი ეს ამას იწვევს იმიტომ რომ ამ ადამიანებში კერპები არ უნდა დაინახოს ადამიანში პირდაპირ წერია რომ კერპთაყვანის ცემლობა არის დამღუპელი მე შეიძლება ჩემ პატრიარქი ძალიან მიყვარს მაგრამ ჩემ პატრიარქი ჩემს კერპი არ უნდა გახდეს არასოდეს და არც ერთი ადამიანი კერპი არ უნდა გახდეს არც ღმერთი არ უნდა იყოს ღმერთი არის ღმერთში თაყვანს წემ იმიტომ რომ ის ღმერთია და თელი არსებით მას ეთაყვანები და კერპად არავინ არ უნდა აქცევ არასოდეს და ღმერთთან სწორი მიდგომაც ესე ფანატური დამოკიდებულება ეკლესიაში თუნდაც ღმერთთან თუნდაც ხატებთან თუნდაც ისა აუცილებლად მიყავ ხარ მე უარყოფამდე ღმერთს უარყოფამდე და აი რადიკალიზმი არის დამღუპელი იღუპები რადიკალებში ნებისმიერ რადიკალი ხდება ლიბერალი და ნებისმიერ ლიბერალი ხდება რადიკალი აუცილებლად აი შვალედური იმიტომ ყველა მამა ამბობს რომ ოქროს შვალედ უნდა დაიცვას ადამიანმა და ეს არ შეიძლება ადამიანი შეიძლება შეეშალოს როგორ შეიძლება ესე გააკერპო ვინმედან და ის იწვევს ამ ყველაფერს მამაშალო აი რითიც დავიწყეთ ის ინიციატივა რომელიც გამოხატა მცხეთა თბილისის ეპარქიამ ალბათ კარგი იქნება რომ გავრცელდეს სხვა ეპარქიებზეც იმიტომ რომ აი რითაც თქვენ დაიწყეთ საუბარი რომ აი უფალსაც ჭირდება თანადგომა და იგივე 10 კეთრონის მაგალითი რომ გავიხსენოთ მხოლოდ ერთი განკურნებული ეუბნება უფალს მადლობას და უფალი კითხულობს დანარჩენი 9 სად არიანო არა იმიტომ რომ ჭირდება მას შეიძლება ეს მადლობა ანუ მადლობის გამოხატვა ბუნებრივია ეს არის ძალიან ადამიანური მომენტი რომელიც და ადამიანური ნუგეში ჭირდება ყველას თქვა და თანადგომა მადლიერება არის ყველაზე თავარი ღირსება ადამიანის და ყველაზე მძიმე ცოდვაც მძიმე ცოდვას შორის ყველაზე მძიმე ცოდვა არის უმადურობა უმადურებაზე მძიმე ცოდვა არ არსებობს როცა ადამიანი უმადური ხარ როცა ადამიანს რაღაცის დანახვა არ შეგიძლია როცა ადამიანს პატივისცემის გამოხატვა არ შეგიძლია და ზუსტად ეს აღნიშნეთ თქვენ 10 კეთროვანი ხო მათ ცხოვარს მათი მადლიერება არ ჭირდებოდა არაფერ ჭირდება აი ხშირად მithქვამს ხოლმე რომ ადამიანი არის სანთელივით სანთელს სამი თვისება აქვს აი რა არის სანთელი ხო სანთელი ირგვლივ ანათებს ყველაფერს თან სამხარესკენ ანათებს უკვე ყველგან ზუსტად ერთნაირად ანათებს ირგვლივ მეორე თვისება აქვს სანთელს ის ირგვლივ ყველას ათბობს ანუ სითბოს გამოსცემს და შენთვის უანგაროდ იწვება რომ ის შენგან არაფერს არ ელოდება ქრისტიანი უნდა იყოს ესეთივე ზუსტად ესეთივე უნდა იყოს და აი ის ბოლომდე უნდა იწვებოდეს რომ ისგან არაფერს არ ელოდებოდეს როცა ადამიანი წმინდა ცხოვრებით ცხოვრობს ის შენგან არაფერს არ ელოდება უბრალოდ შენთვის როცა შენ ამ სანთელს მიმართ
პატივისცემა არ აგავს და მის ამ სითბოს, ამ სინათლეს, ეს რომ შენს გამოიწვის, რომ შენ ამას მადლიერებით არ ეკიდები და შენ მის ამ ღვაწს არ აღნიშნავ და მის ღვაწს მარად გაქვს უგულო, შენ თვითონ განგრევს, იმიტომ რომ სამთელი ისედაც ესეთია. ისედაც შემოგცა, შენ კიდე მადლიერება გადაუხადო მას, კიდე დააფასო, კიდე არ დააფასო. ის მაინც იწვის, მაინც ანათებს და მაინც გათფობს. შენ როგორ ირგვლივ ახლა შენ რაც გინდა გააკეთო სამთელს ირგვლივ, სამთელი ამ თვისებას არ შეიცვლის. არ შეიცვლის. რომ შენთვისაა, შენ რო გამოხატო მის ვერთ პატივისცემას, შენთვისაა ეს დასაფასებელი, რომ შენ გამოხატე მის ვერთ ეს პატივისცემა, შენ დაინახე, რომ ის შენთვის ანათებდა, ის შენთვის თვებოდა და ის შენთვის იწვებოდა და ეს შენი ღირსება არის. ანუ როცა მაცხოვართან ის მიდის კეთროვანი, ამ კეთროვანმა თავისი ღირსება ანახა მაცხოვარს, აი როგორი ღირსეული ადამიანი იყო, როგორც კი მიხვდა რომ ის განიკურნა, იმტვიჩივე წავიდა მასთან, ვინც ის განკურნა. მაგრამ ის ცხრა უღირსი აღმოჩნდა, იმიტომ რომ მათ ის მიიღეს ეს ყველაფერი და წავიდნენ. იმიტომ რომ მისთვისაც მივიდნენ ის მიიღეს და მადლობა უკვე მათ აღარ ესე არის აი და როდესაც აი ხშირად მithავს ხოლმე ტაძარში ადამიანი ტაძარში რომ მოდის ვეუბნები რომ იცოდე ტაძარში არაფრის გამო არ უნდა მოხვედე არაფრის გამო ერთადერთი რამის გამო მოდიხარ საცხონებლად იმიტომ რომ შენ თუ მოხვედი იმიტომ რომ სამსახური იშოვო როგორც კი იშოვე სამსახურს იმწეს დატოვებ შენ თუ მოხვედი იმისთვის რომ მაგათ აი ჯამთელობა არ აგავს შეგერყა ჯამთელობა და გინდა განიკურნო როგორც კი განიკურნები იმ თუჩივე წახვალ ანუ ოჯახში უნდა ხო ანუ ოჯახში იმ თუჩივე დაკარგავ ამ პირიქით რომ მოხვედი იმიტომ რომ შენ ჯამთელობა ვერ მიიღე ჯამთელობა და არ განიკურნე მაინც ეკლესიასთან წახვალ იმიტომ რომ შენ ეს ვერ მიიღე იქიდან არ რომ მიხვედი სამსახურის და ვერ იშოვე სამსახური ტაძარში მისვლის შემდეგ აუცილებლად დაკარგავ იმიტომ რომ შენ რაღაცის გამო ხარ მისული იქ და ეს რაღაც არის გარეგნული მხარე და გარეგნულს როგორც არ ვერ მიიღებ ან მიიღებ იმიტომ წახვალ ეკლესიიდან ერთადერთ რამეში და ერთადერთ შემთხვევაში დარჩევ ეკლესიაში როცა მიდიხარ შენ იმისთვის რომ შენი სული გადაერჩინო მაშინ გინდა სამსახური იპოვო გინდა არ იშოვო გინდა განიკურნო გინდა არ განიკურნო შენ მაინც ამ წიაღს არ მოშორდები იმიტომ რომ შენ ის წიაღია რომელიც შენ გაცხონებს აი ესო ადამიანები რომლებსაც თუნდაც აი იმედ გაცრუება დაემართათ თუნდაც პატრიარქის ვართ არ რაღაცა რატო იმიტომ რომ ისინი ელოდებოდნენ რაღაცას და ის რაღაცა რო ვერ მიიღო ან რაღაცა სანამ მიიღებდა მანამდე მასთან ერთად იყო როგორც კი მისგან რაღაცა მოაკვდა იმიტომ შევ დაუპირისპირდებ იმიტომ რომ იქ როგორც კი ეს ამაზე იმედ გაცრუება გაქვს რაღაცაში და შენ აი რაღაცის გამო ხარ მოსულ და რაღაცა გინდა და რაღაცას ვეღარ იღებ მე ბუნებრივი ყველაფერს უპირისპირდები და ეს ყველაფერი მე აღარ გჭირდება თუმცა ჩვენ ყველა ვიცით რა დიდი მოღვაწე არის პატრიარქი და ყველა მადლობას ვეუბნებით რა თქმა უნდა მას განუზომელი ღვაწლი მადლობა თქვენ და კიდევ ერთხელ შევახსენოთ ტელემაყურებელს რაზე ვსაუბრობდით მცხეთა თბილისის ეპარქიის სამღვდელოებამ სრულად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის უწმინდესისა და უნტარისწილიან მეორეს მადლიერებისადმი სიონის საკათედრო ტაძარში აღავლინა პარაკლისი, ასევე შეიქმნა სამადლობელი დოკუმენტი გრაგნილის სახით, რომელზეც ხელი მოაწერეს როგორც სასულიერო პირებმა, ისე მონაზვნებმა და ჩვენ სწორედ ამ თემაზე ვსაუბრობდით. დეკანოზი შალვა კეკელია გახდათ ჩვენი გადაცემის სტუმარი, რომელიც გახლავთ წმინდა ანდრია პირველწოდებული სახელობის ტაძრის წინამძღვარი. ვაგრძელებთ გადაცემას, ერთად აღვასრულოთ ლუცვა 9 საათზე და დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში. დროებით. ძალიან სწრაფად დავისაუბრეთ. ქართული ხორბლით პურის დედაზე გამომცხვარი გემოვანი პური მზეთამზე პურის ნამდვილი გემო ამოუჩვენო რომელი ხარ ცათაშინა წმინდა იყავნ სახელი შენი მოვედინ სუფევა შენი იყავნ ნება შენი ვითარცა ცათაშინა ეგრეცა ქვეყანასა ზედა პური ჩვენი არსობისა მომეც ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა და ნუ შემიყანებ ჩვენ განსაცდელსა არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან რამე თუ შენი არს სუფევა
ძალი და დიდება მამისა, დაძისა და წმინდისა სულისა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. მიწყალემე ღმერთო, დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უჯულოებაი ჩემი. უფროს განბანემე უჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე. რამე თუ უჯულოებაი ჩემი მეუწყი და ცოდვაი ჩემი წინაშე ჩემს არს მარადის. შენ მხოლოსა შეგცოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ. რათა განმართლე სიტყვათაგან შენთა და ზლოს ჯასა შენსა. რამე თუ ესე რა უჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშამე დედამან ჩემა. რამე თუ ესე რა ჭეშმარიტება შეიყვარე, უჩინონი და დაფარულნი სიბნისა შენისანი გამომიცხადენ მე. მას ხურომე უსუბითა და განწმინდე მე. განბანო მე და უფროს თოვლისაგან სპეტაკნე. მას მინომე გალობაი და სიხარული და იხარებდნენ ძვალნი დამდაბლებულნი. გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უჯულოებაი ჩემნი ახოცე. გული წმინდა დაბადე ჩემთანა ღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა. ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან. მომეცმე სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სულითა მთავრობისათა დამამტკიცე მე. ვასწავლე უჯულოთა გზანი შენი და უღმრთონი შენ და მოიქცენ. მიხსენ მე სიცხთაგან ღმერთო, ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო. იხარებდეს ენა ჩემი სიმართლესა შენსა. უფალო, ბაგენი ჩემნი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა. რამე თუ უკეთუმცა გენება, მსხვერპლი შემცა მეწირა, არამედ საყვერთხი არ აგთნდეს. მსხვერპლი ღმრთისა არს, სული შემოსრული, გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთმან არა შეურაცხყოს. კეთილი უყვა უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღეშენენ ზღუდენი იერუსალიმისანი. მაშინ გთნდეს მსხვერპლი სიმართლისა შესაწირავი და ყოვლად დასაწველი. მაშინ შესწირნენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ალილუია, ალილუია, ალილუია. დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, ალილუია, ალილუია. დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, ალილუია, ალილუია. დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და. ღვთისმშობელო ქალწულო გიხაროდენ, მიმადლებულო მარიამ უფალი შენთანა. კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა. რამე თუ მაცხოვარე გვიშევ სულთა ჩვენთა. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. Amen.
დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ, ვინც ახლა შემოგვიერთით და გვიყურებთ. სიამოვნებით წარმოგიდგენთ სტუმარ, შემოგვიერთა ქართულ-გერმანული ასოციაციის ხელმძღვანელი ეკონომიკისა და კულტურის დარგში ნინო ყამბეგაშვილი. ნინო, დილამშვიდობისა. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმარი. მოგესალმებით, მადლობა, რომ მომეცა ამის შესაძლებლობა, ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ დღეს გსურს რომ ვისაუბროთ ქართულ-გერმანული კულტურული ურთიერთობების შესახებ, ბევრ საკითხს შევეხებით და ბუნებრივია მათ შორის ფრანკფურტში გამართულ წიგნის ფესტივალსაც. თუმცა მანამდე მინდა გკითხოთ თქვენი უახლოესი გეგმის შესახებ, რომელიც მომდევნო კვირაში განხორციელდება. ეს არის საქველმოქმედო პროექტი იმერეთის რეგიონში, სოფელ პერევში და ყველამ ვიცით, რომ იქ არის საოკუპაციო ხაზი. რა პროექტი არის საუბარი? ვის ეხმარებით საინტერესოა? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ესე იგი იმერეთის გუბერნატორთან ერთად, რომელიც ჩემი ახლო მეგობარია, მისი მთელი ოჯახით, არაჩვეულებრივი ადამიანი ბატონი შავლიკო დაბადაძე, მასთან ერთად ვანხორციელებთ საქველმოქმედო პროექტს, უკვე გამოგზავნილია ფრანკფურტიდან მუსიკალური ინსტრუმენტები, ტანსაცმელების, წიგნები და ველოდებით, იქით კვირაში უნდა ჩამოვიდეს ეს ყველაფერი და ვეხმარებით პერევში სკოლას, საჯარო სკოლა არის, ბავშვებს ვეხმარებით, მოხუცებს ვეხმარებით. მე თვითონ ვიქნები შავლიკოსთან ერთად პერევში ჩავალ იქით კვირაში, სადაც ბავშვებს მე თვითონ გაკვეთილებსაც ჩაუდარებ, გავესაუბრები, რამდენიმე დღე დავრჩები იქ. და რა თქმა უნდა ეს უკვე მიხარია მათი გაცნობა, იქიდან სავარაუდოდ ნიჭიერ მონდომებულ ბავშვებს ამოვირჩევთ იმისათვის, რომ მე ფრანკფურტში წავიყვანოთ ისინი, იქაც მე შევახოთროთ გერმანელ ბავშვებს, მიეცემათ იმის საშუალება, რომ მასტერ კურსები მიიღონ. ჯერს მუსიკალური კუთხით რომ დავაზუსტოთ, ვინაიდან თქვენ პიანისტი ბრძანდებით, ასევე ვიცით და გარდა ამისა არსებობს მუსიკალური სკოლაც, ხო? რომელსაც მე ხელმძღვანელობ. არაერთი ქართველი ბავშვი სწავლობს, როგორც ვიცით, თუ ასეა ნამდვილად. დიახ, იცით რა მე როგორც უკვე მოგახსენეთ, 18 წლის ვიყავი, როდესაც ფრანკფურტში ჩავედი სასწავლებლად მე თვითონ კონსერვატორიაში და როდესაც დავამთავრე კონსერვატორია, ამ ასოციაციის გვერდით გავხსენე ჩემი საკუთარი საერთაშორისო მუსიკალური სკოლა ფრანკფურტში, რომელიც მალევე როგორც კი დავამთავრე კონსერვატორია და ეს სკოლა უკვე 10 წელია ძალიან წარმატებულად ფუნქციონირებს. მათ ამ სკოლაში გერმანელი და საერთოდ სოფლიოდან ჩამოსული ბავშვების გვერდით და რა თქმა უნდა ქართველებიც სწავლობენ. ამ სკოლაში გვქონდა ჩვენ ქართული ცეკვები, სიმღერები და ასე შემდეგ, დღემდე ამას ვასწავლით. და ყოველთვის ვაკეთებ ამას, რომ საქართველოსდან ვიწვევდი ჩვენთან სკოლაში ბავშვებს და ვახვედრებდი ხოლმე ყველა სოფლიოს მასშტაბით, განსაკუთრებით საქართველოს ამ ქვეყნებში არ ვაიგივებ, მაგრამ მაგალითად ავღანეთიდან მყავდა ბავშვები ჩამოყვანილი, ან ირანიდან, ისეთი განვითარებით. არა მხოლოდ საქართველოსდან, ჩაქრა სკოლაში ბავშვები. იმიტომ რომ მე მაინც მიმაჩნია, რომ განათლება გადაარჩეს მსოფლიოს და ყველა იმ პრობლემას, რაც კი დღეს მსოფლიოში არსებობს. აბსოლუტურად გეთანხმებით, ასეთი გამონათქვამი არსებობს. ომებს იწვევს კულტურის ნგრევა და ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ პირიქით განვითარდეს კულტურა და მაშინ აღარ იქნება, ნაკლები იქნება მტრობა ამ სამყაროში. ამდენად ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ზოგადად აი ამ ასოციაციის შესახებაც რომ გითხრათ, საინტერესოა გარდა აი ამ ქველმოქმედებისა და კეთილის საქმისა, რასაც აკეთებთ და რასაც გვესაუბრეთ, კიდევ რა ფუნქციები შედის და მიზანი რა არის ამ ასოციაციის არსებობისა, თქვათ? ასოციაცია იმიტომ დავაარსე თავიდან, რომ ჯერ მიმაჩნდა, რომ თავიდან კულტურა იყო ძალიან მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა არის კულტურა ძალიან მნიშვნელოვანი. კულტურა არ იქნება და ვერ იარსებობს, თუ არ იქნება ეკონომიკა. პროექტებსაც ვანხორციელებ ძალიან ბევრს, აგრეთვე კონფერენციებს, რომელიც ფრანკფურტში ვატარებთ, ფრანკფურტიდან მე ჩამოვიდეთ თბილისში, მაგალითად აი ახლაც დაგეგმილი გვაქვს april's თვეში ჰესენის მთავრობისა და ბიზნეს კორპუსების მოწვევა თბილისში, მთლიანად ჩამომყავს, მათ შორის ფრანკფურტის აეროპორტის პრეზიდენტის ჩამოსვლა დაგეგმილი და სავარაუდოდ შეიძლება ფილიალის გახსნის საქართველოში. და აი ამას ამ ყველაფერს კულტურას, ეკონომიკას და პოლიტიკას და დიპლომატიურ თემებს ვათავსებთ ერთმანეთთან და რაღაცა მგონი კარგად გამოხდის აქამდე ძალიან დიდ შრომასთან არის კავშირში, როგორც მოგეხსენებათ, მაგრამ ამას ძალიან დიდი სიამოვნებით ვაკეთებთ დღემდე. ნინო,
ვიდრე ფრანკფურტის წიგნის ფესტივალზე გადავალთ, თქვენს ამჟამინდელ ვიზიტს მინდა დაუბრუნდე. ქალბატონ სალომე ზურაბიშვილს შეხვდით, საქართველოს პრეზიდენტს და ხომ არ უკავშირდებოდა ეს შეხვედრაც ქველმოქმედებას? რა თქმა უნდა, უკავშირდებოდა, ქალბატონი სალომეც თვითონ როგორც მოგესალმებით ემიგრანტია და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანი აქედან გამომდინარე და ძალიან მადლიერები ვართ ემიგრანტები, რომ ესეთი პრეზიდენტი გვყავს, ძალიან საინტერესო ადამიანია, მას მე შორიდან ვიცნობდი და გუშინ გავიცანი უფრო ახლოდან და ძალიან ისეთი სასიამოვნო შთაბეჭდილება დატოვა. ძალიან ბევრ საინტერესო პროექტზე ვილაპარაკეთ, ქველმოქმედებაზე, იმისთვის რა თქმა უნდა, მუსიკაც და ბავშვებიც ძალიან მნიშვნელოვანია, ამიტომ ძალიან ბევრი ისეთი პროექტი დავსახეთ გუშინ, ჯერჯერობით ამაზე საუბარი არ შემიძლია, ალბათ არც იქნებოდა სწორი და როდესაც ამას ყველაფერს განვახორციელებთ, აუცილებლად ჩაგაყენებთ საქმის ყურში, ძალიან. ჩვენ ველოდებით მოკლედ ამ ინფორმაციას ძალიან გვაინტერესებს და ჩვენს მაყურებელსაც ბუნებრივი აინტერესებს. ნინო, რაც შეეხება ფრანკფურტის წიგნის ფესტივალს, რომელიც გაიმართა ოქტომბერში და ძალიან დიდი რეზონანსი გამოიწვია ჩვენს ქვეყანაში და იმედი მაქვს ასევე გერმანიაშიც, საქართველოს იყო მასპინძელი ქვეყანა და ეს იყო კულტურული მიმართულებით ერთ-ერთი არა, ალბათ უპირველესი მნიშვნელობის მოვლენა, რაც შარშან მოხდა 2018 წელს. მე როგორც ვიცი, თქვენ მანამდე ქართული რესტორანი ერთი წლით ადრე, ვიდრე გაიმართებოდა ფრანკფურტის წიგნის ბაზრობა, გახსენით ქართული რესტორანი, რაც მანამდე არ იყო ფრანკფურტში. დიახ. აი საინტერესო არის რაღაცა ეკონომიკა და კულტურა, ხო? აი ამ ორი მიმართულების ხელმძღვანელი თქვენ ბრძანდებით ასოციაციაში და აი რამდენად მნიშვნელოვანია ვთქვათ ეკონომიკის განვითარება, კულტურის განვითარებისათვის და პირიქით რამდენად არის ურთიერთკავშირში მოკლედ ეს ორი თემა. და ამ რესტორნის როლი კონკრეტულად. ისიც რა ვინაიდან და რადგანაც 2006 წლიდან ფრანკფურტში, ჰესენის ფედერალურ მიწაზე ვარ აგრეთვე ანგელა მერკელის პარტიის, ქრისტიან-დემოკრატიული გაერთიანების აქტიური წევრი და მაბარია ზოგადად ჩვენ პარტიაში აღმოსავლეთ ევროპასთან ურთიერთობა. აქედან გამომდინარე ფრანკფურტში, მერიდან დაწყებული, რომელიც აგრეთვე ჩვენი პარტიის წევრია, საქართველოს აქედან იცნობენ და ვინაიდან რადგანაც ქართველი ვარ მე და მოკლედ ეს თემა რო წამოიწია შემდეგ, რასაც თითოეული ჩვენთაგანი ქართველი ვოცნებობდით ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე საქართველოს მასპინძელი ქვეყანა გამختارიყო, ეს ძალიან დიდი ფაქტი მოხდა და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი შრომა იყო გაწეული, მარტივად მისაღწევი. ძალიან ბევრი წლის და რომ მივიღეთ ეს სტატუსი, თავისთავადია ჩემო ყველა გერმანელმა პარტიის წევრმა თუ კოლეგამ მოლოცვა გამომიგზავნა და მითხრა რომ ნინო, აბა ახლა ველოდებით თქვენგან ყველაფერს საუკეთესოს, რაც კი შეიძლება საქართველოს ეხებოდესო და იმის გარდა რომ ჩვენ მუზეუმებში არაჩვეულებრივი პროგრამები გავაკეთეთ, აქედან ჩავიყვანეთ ძალიან ფანტასტიკური მუსიკოსები. ამის გარდა მაინც საჭირო იყო საქართველოს კულინარიული თვალსაზრისით წარგვედგინა და ეს ძალიან დიდი დეფიციტი იყო, ფრანკფურტში არ არსებობდა ქართული რესტორანი. გადამისვენ ხო, ღვინო, საკვები, ასე შემდეგ, ქართული ღვინო, ღვინოს სამშობლო ვარ. იცით რომ მაინც ბიზნესია და ამის რისკებთან არის ყოველთვის კავშირში და ალბათ ყველას ეშინოდა ამის გარისკვა, რომ გაეკეთებინა ქართული რესტორანი, იმიტომ რომ არავინ არ იცის რა არის ქართული საჭმელი. და მე იცი რა, ჩემ მეუღლეს ვუთხარი რომ იცი რა, რაც იქნება, მოდი უნდა გავაკეთო მეთქი რა. თან ახლა მუსიკოსი, გასტრონომისგან საერთოდ ძალიან შორს, მაგრამ მე მაინტერესებს გურმანი თუ ხართ. ძალიან და მიყვარს მკეთება საჭმელს და იქაც. დიახ და სულ აბსოლუტურად. ხო და მოკლედ უცბად ჩემი ნაცნობობით, ჩემი ურთიერთობებით ფრანკფურტის გამოფენის გვერდით, სადღაც 3 წუთი ფეხის ცავალი. ვიპოვე პატარა ფართი, ძალიან პატარა, მაგრამ ძალიან როგორც იძახიან, ძალიან საინტერესოდ მოწყობილია თვითონ შიგნით რა. ქართული ელემენტებით ალბათ. ქართული ელემენტებითაც იქ რაღაცა ჩემი სურათების ალბომია გამოკრული, ყველა იმ ადამიანთან, ვისაც კი ქართულ-გერმანული ურთიერთობები და პროექტები მიკეთებია. და გავხსენით თებერვალში ეს რესტორანი. მინდა გითხრათ რომ მზარეული რა თქმა უნდა ჩავიყვანეთ თბილისიდან, არაჩვეულებრივი მზარეული ყავს, მივესალმები აქედან მას. უღბესი მადლობა ამ ყველაფრისთვის, რასაც ჩვენთვის აკეთებ გურამ. და მოკლედ ერთი ქართველი მზარეული ყავთ? არა, რამდენიმე ყავს, მაგრამ გურამი ამ წუთას შევპოვარი და ძალიან კარგი
კარგი შედეგი გამოიყო ამ ყველაფერმა. ანუ ჩვენთან ესე იგი ყველა ჩვენი ჰესენის მთავრობის მინისტრისაც კი კარგად ჭამაუნდა, ყველა მოდის ჩვენთან. რამბერისტულარი ყავს წარმოვიდგენია. კი, ძალიან საინტერესო პროექტებთან ვაბამთ ამ ყველაფერს, ანუ ამას წინა თემური თათარაშვილი ყავდა ჩაყვანილი, მისი კონცერტი ქონდა, ანუ ძალიან ბევრი ლიტერატურულ საღამოებს, ანუ კულტურას და კულინარიას ერთმანეთთან ვაკავშირებთ. აქედან გამომდინარე, გერმანიის პრესაც ძალიან გამოეხმაურა, ანუ სულ გაზეთებში სტატიების, რესტორანზე, ანუ რესტორანზე და მის პიანისტ უფროსზე, რომელმაც აგრეთვე ამ მუსიკის და ამ ყველაფერი პროექტის და პროფესიის გვერდით აგრეთვე რესტორანი გახსნა და მოკლედ ფესტივალიც რო გაიხსნა ფრანკფურტის 9 ოქტომბერს იხსნებოდა 8 ოქტომბერს მთელი ჩვენი ჰესენის მთავრობა, მათ შორის ფრანკფურტის მერი ოფიციალურად გავხსენით ჩვენთან რესტორანში ეს წიგნის ბაზრობა და მოკლედ არაჩვეულებრივი იყო ყველაფერი და ამის გარდა რა თქმა უნდა წიგნის ბაზრობაზე საქართველოს ღირსეული მასპინძელი ქვეყანა იყო უამრავი თავისი შედევრებით, ანუ როგორც წიგნებით, ასევე პროგრამით, თეატრალური პროგრამაც ცალკე იყო და ასე შემდეგ. ძალიან მრავალმხრივად იყო ჩვენი ქვეყანა ძალიან და ამან რა თქმა უნდა ძალიან დიდი შედეგი გამოიღო ის, რომ მოკლედ დღეს ფრანკფურტში კი არა და მთელ ჰესენში საქართველოს ესე იცნობენ. უყვართ იცნობენ. ეს არის ყველაფერი ამის შედეგი და ნინო, ბევრი რამ არის ხოლმე, რაც ხიბლავთ უცხოელებს ჩვენში. აი თქვენ უკვე ამდენწლიანი ურთიერთობის შედეგად ბუნებრივია რომ აკვირდებით ამ ყველაფერს და აი რა არის ის მთავარი და მნიშვნელოვანი თქვა თუ შეგიძლიათ გამოყოთ ნუ სამი მაგალითად პირობითად სამი რამ რასაც ისინი აფასებენ ჩვენში და ის ხიბლი რაც მათ ესე აკავშირებს და იზიდავს ჩვენსკენ იცით რა პირველ რიგში ალბათ ის რაც გერმანელებს თვითონ აკლიათ რა ანუ თვითონ არიან ძალიან ესეთი დისციპლინებული ადამიანები ანუ მათი ემოციიდან გამომდინარე მათ ნაკლები ემოცია აქვს ან ემოციის უფრო მეტად მართვა შეუძლიათ ვიდრე ჩვენ ალბათ იმიტომ რომ მათ ეს არ აქვთ ან თუნდაც თუ აი ამ ემოციის ნაკლებობის ფონზე ანუ ურთიერთობებიც ყოველთვის აკლიათ და აი ეს ღია საუბარი როგორც ჩვენ შეგვიძლია ოჯახებში უშუალობა ან მეგობრობა და ამას ძალიან ხშირად აღნიშნავენ ხოლმე იმ მოსწავლეების ოჯახები გერმანელებს რომლებიც ანუ ჩემთან არიან და ნუ წარმოგიდგენიათ ანუ მათ შორის 5 გერმანელი ბავშვის ჩემი მოსწავლის ნათლია გავხდი რომელიც მართლმადიდებლურად მოინათლა ფრანკფურტში და მოკლედ ამას წინათ მისიონერული საქმეც აგივიათ თქვენს თავზე ისეთი ურთიერთობები გვაქვს რა აი ამას წინათ ვისხედით ჩემთან სახლში შობაზე შევიკრიფებით ხოლმე მე ვეპატიჟები მათ ჩემთან სახლში და აი ამას აღნიშნავდნენ რომ აი ის ღია ურთიერთობები ღიად საუბარი ერთმანეთთან მოფერება ანუ თქვენგან ვისწავლეთ ნინო და ამისთვის დიდი მადლობა ანუ ნამდვილად აი ჩვენში რასაც ძალიან დიდ პატივს ცემენ გერმანელები არის ის რომ გვაქვს ძალიან დიდი სიყვარულის გაცემა შეგვიძლია ძალიან დიდი ნიჭი გვაქვს ნუ ის მინუსებიც რომ მაგალითად ზარმაცები ვარ შეიძლება მაგრამ ეს ყველაფერი ხალხად ხო კი მაგრამ ეს ყველაფერი გამოსწორებადია გერმანელებს გავაუწევთ კი იმიტომ რომ საერთოდ ზოგადად არ მარტო ქართველებს ანუ ზოგადად ყველა აღმოსავლეთ ევროპული თქვენ ალბათ უკვე გერმანული დროით ცხოვრობთ კი ვცხოვრობ მაგრამ მაინც ვცდილობ რომ ის რაც ქართული კარგი მაქვს ის არ დავიკარგო და ანუ ორივის შერწყმა ისე გავაკეთე ანუ დროს გულისხმობ ან დროსთან მიმართებას და პუნქტუალობას და ასე შემდეგ რაც კარგია გერმანელებს კი ნამდვილად ეს ნამდვილად გერმანიაში ვისწავლე, ანუ შევიწინე და რა ვიცი ალბათ ის რაც ქართველებს გვაქვს, ყოველთვის გვექნება და თუ კიდევ შევისწავლით ან შევიძენთ იმ ქვეყნებსგან როგორც მაგალითად გერმანია მათგანაც რამე კარგს, სავარაუდოდ ძალიან კარგ შედეგამდე მივაღწევთ და კარგი იქნება. ნინო, ასევე მინდა გკითხოთ თქვენს შემოქმედებაზე პიანისტი ხართ და აი ამ მრავალმხრივი, სხვა შორის აი სიტყვა მოღვაწეობას ვერიდები ხოლმე, მაგრამ აი თქვენ შემთხვევაში ძალიან თამამად ვიხმარ მოღვაწეობის პარალელურად თუ ახერხებთ რომ დრო დაუთმოთ თქვენს პროფესიას და ამ კუთხით თუ ხართ აქტიური. იცით რა თუ ჭირდება ამას ეს ჩემი პიანისტობა. ანუ ჩემი საქმე თუ ჭირდება რაღაც პროექტს, ყოველთვის ვივარ და უკრავ, სადაც საჭიროა, მაგრამ ისე რომ მე პიანისტი ვარ, აღარ ვარ ოფიციალურად, ანუ პიანისტი ნამდვილად აღარ ვარ, უფრო პედაგოგი ვარ ალბათ რა. სხვა თქვა სამომავლო გეგმების შესახებ, რაც უკავშირდება თქვენს ასოციაციას, რა შეგიძლიათ გითხრათ კიდევ, თუ არის რაიმე ისეთი, რისი გამჟღავნებაც ახლა შეგიძლიათ, ნუ როგორც აღნიშნეთ, პრეზიდენტთან შეხვედრის დეტალებს არ ყვებით და თქვა რაც დაიგეგმა იმის შესახებ არ საუბრობთ, მაგრამ გარდა ქველმოქმედებისა, თქვა
საკონცერტო მიმართულებით თუ არის რაიმე სიახლე, რაც უკავშირდება საქართველოს? იცით, ალბათ აი ეს ფესტივალები რაღაც საერთაშორისო ფესტივალებს ვატარებთ ხოლმე ფრანკფურტში, სადაც ნიჭიერ ბავშვებს ვიწვევთ ხოლმე და ან ქართულ კულტურულ დღეებს ვატარებთ ხოლმე, ანუ ფრანკფურტში და ანუ ფრანკფურტთან შემოგარენში არის ძალიან დიდი ისეთი ლამაზი სასახლე და ქალაქმა ეს სასახლე 1 აპრილიდან გადმომაბარა მე, სადაც ანუ რესტორნის გვერდით ეზოში, სასახლის ეზოში ზაფხულობით 6 კვირის მანძილზე უნდა ჩავატარო და ორგანიზება გავუკეთა კულტურულ ფესტივალებს, ანუ ღია კინოს, თეატრალურ ფესტივალებს. აი ეს არის ხო პირველი ზაფხული, სადაც ჩვენ უკვე ვიგეგმებით, გვექნება ფესტივალები და აქ იქნება წარდგენილი ქართული ოპერა, საოპერო ხელოვნება, ანუ არიები, ქართული კომპოზიტორებს, რომელსაც ჯერჯერობით გერმანელები არ იცნობენ. აი ამას ვგეგმავ, აი ხა რაც ჩემი ყველაზე დიდი პროექტი, რაც მინდა გავაკეთო და აი ესეთ ფესტივალების ორგანიზაცია. ოპერა ახსენეთ და აუცილებლად უნდა ვახსენო ბარიტონი მიშა ქირია, რომელიც არის ხოლმე ხშირი სტუმარი ჩვენი, როდესაც ჩამოდის საქართველოში და ასევე არის თქვენი ძალიან ახლო ნათესავი დის ქმარი და ალბათ შემოქმედებითაც თანამშრომლობთ ხოლმე. კი, თანამშრომლობთ, მასთან თანამშრომლობა რთულია, მაგრამ არ ქონდეს, იმიტომ რომ მუდმივად კარგ განწყობაზე გაყენებს მასთან ურთიერთობა. ძალიან და არა მარტო შემოქმედებითი, არამედ ისიც დიდი გურმანია და ძალიან ხშირად, ანუ კულინარიულ საერთოდ ტანდემს ვქნით ხოლმე. თუ მოუხდით ფრანკფურტში, ნამდვილად ვესტუმრებით რესტორანს. ძველი თბილისი ქვია ქართულად. ძველი თბილისი. კი, ძველი თბილისი და თავისი საქართველოს. მოკლედ, მართლაც აი გულწრფელად გიდასტურებთ უღრმეს პატივისცემას, უმნიშვნელოვანეს საქმეებს აკეთებთ, აი ამ ორ ქვეყანას შორის კულტურული და არა მარტო კულტურული ურთიერთობების გაღრმავებისათვის. ასევე არანაკლებ მნიშვნელოვან საქმეს აკეთებთ საქართველოში მცხოვრები და არა მარტო საქართველოში, როგორც თავად ბრძანეთ, ნიჭიერი ბავშვებისთვის და მათ უწყობთ ხელს, რომ ისინი უფრო მეტად განვითარდნენ კულტურულ სფეროში. წარმატებები გვინდა გისურვოთ. ყველა იმ დაგეგმილი პროექტის განხორციელება, რაზეც ისაუბრეთ, რაზეც ახლა ვერ ისაუბრეთ, თუმცა იმეც ვიტოვებთ, რომ როცა საქართველოში ჩამობრძანდებით ხოლმე და როგორც ვიცით, არც ისე იშვიათად გიწევთ ჩამოსვლა, იქნებით ხოლმე ჩვენი გადაცემის სტუმარი, ჩვენ სიამოვნებით გიმასპინძლებთ და ვისაუბროთ იმ სიახლეებზე და მადლობა კიდევ მიღწევებზე, რასაც ემსახურებით. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, შევახსენოთ მაყურებელს, სტუდიაში საუბრობდა ქართულ-გერმანული ასოციაციის ხელმძღვანელი ეკონომიკისა და კულტურის დარგში ნინო ყამპეგაშვილი. განვაგრძობთ გადაცემას. სიუჟეტ შემოგთავაზებთ ელენე ახვლედიანის სურათების გალერეა ხვალ 2 თებერვალს ნაქარგობის გამოფენას უმასპინძლებს. სიუჟეტი გვანცა ფიცხელაურმა მოამზადა ვნახოთ. ელენე ახვლედიანის სახელობის ბავშვთა სურათების გალერეა 2 თებერვალს ქართული ნაქარგობის გამოფენას უმასპინძლებს. ქარგვა ძაფებით შექმნილი საოცრება, ასე უწოდეს ორგანიზატორებმა ექსპოზიციას, სადაც სხვადასხვა თაობის ოსტატები ეგრეთ წოდებული ჯვრული ნაქარგობის ნიმუშებს წარმოადგენენ. ღონისძიებაზე დამთვალიერებელს საშუალება ექნება 25-მდე ოსტატის მიერ შექმნილ ნიმუშებს გაეცნოს. ეს არის ჯვრული ნაქარგების ჯგუფური გამოფენა, მონაწილეობს 23 ადამიანი. ჩემი ნამუშევრებიდან ყველა რა თქმა უნდა ძალიან მიყვარს და ყველა განსაკუთრებულია, მაგრამ გამოვარჩევდი პატრიარქის პორტრეტს, რომელიც მოვკარგე მისთვის საჩუქრად და მისგან მაქვს ასევე ლოცვა კურთხევა ხატების დაწერის თაობაზე. დიდი პატივია რომ ამდენმა შემოქმედმა აირჩია ბავშვთა სურათების გალერეაში გალერიის სივრცე, რომ გამოიფინა თავისი ნამუშევრები. ასაკობრივი ზღვარი არის ძალიან ფართო. ეს კიდევ ქმნის ძალიან საინტერესო ფორმას და ნამუშევრები არის იმდენად საინტერესო, რამდენადაც სხვადასხვა ტექნიკით არის შესრულებული უმრავლესი ნამუშევრები. მონაწილეთა შორის ერთ-ერთი გამორჩეული და ყველაზე უხუცესი 80 წლის თენგიზ კურტანიძის შემოქმედებაა, რომლის შესრულების ტექნიკაც განსხვავებული ფერთა შეხამებით გამოირჩევა. მთელი ცხოვრება ვქარგავ. ჩემთვის თერაპიაა პირველ რიგში, იმიტომ რომ აი ამ ქარგვაში გადადის ყველა ის საზრუნავი, სატკივარი, საწუხი, რაც მთელი დღის განმავლობაში მაწუხებს. ეს ღამე, ეს 2-3 საათი, რომელსაც ქარგვას ურთმობ, ყველაფრისგან გამტვირთვა. ჯვრული ნაქარგების გამოფენა, მე მარტო ჯვარში მუშაობ სამწუხაროდ. ხატვარი არ ვარ და თავისუფლად ჩემნებაზე ვერ ვქარგავ. მიტაცებს უფრო ბუნება, სიუჟეტური ხაზები. ვცდილობ ხოლმე, რომ ისეთი რაღაცა შექმნა, რაც მისი შეხედვაც არ მომბეზრდება.
პირადად ეს ნამუშევარი ორიგინალი ჩვენ გქონდა ბედნიერება შეხვედრა პატრიარქთან ანგელოზის დღეს უშუალო ძალიან ახლო შეხვედრა და ეს ნამუშევარი გადაეცა პატრიარქს და პატრიარქი მოგეხსენებათ ყველა საკითხში ხელოვნების თითქმის ყველა სფეროში ღრმად ჩაღედულია და ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა და საკმაოდ საპატიო ადგილი მიანიჭა. როგორც ორგანიზატორებმა აღნიშნეს, გამოფენის მიზანია ქარგვის ამ სახეობის მიმართ ცნობადობის გაზრდა, თანამედროვე ოსტატთა შემოქმედების უფრო ფართო საზოგადოებისთვის წარდგენა და ხელოვნების ამ უძველესი დარგის პოპულარიზაცია. რა არის კლინიკური სიკვდილი? რას ყვებიან ადამიანები, რომლებმაც სიკვდილი სიცოცხლეშივე განიცადეს? იყო განათებული სივრცე, მე ვიყავი აბსოლუტური რაღაც თუ შეიძლება ბედნიერების და სასიამოვნო განცდისგრძნობა მქონდა და მინდოდა ამ მდგომარეობაში დარჩენა. როდესაც ადამიანი სიკვდილს თვალებში ჩახედავს, ის ძალიან კარგად ხვდება, რა ძვირფასია ეს სიცოცხლე, რომელიც მას მიეცა უფლისგან. გოჩა ჭოლოკავასა და ნინო კვანჭიანის მრავალშვილიანი ოჯახი, სადაც მომავალი გამომგონებლები იზრდებიან. მინდა რობოტექნიკა შეიქმნა ახალი რობოტები, რომელსაც ადამიანს დაეხმარება რაღაცების გაკეთებაშიაც გაუჭირდება ადამიანს. ჩვენი ოჯახის ორიენტირი თუ შეიძლება ესე ბავშვების აღზრდაში და გაზრდაში ეს არის ბავშვის სწორად აღზრდა სულიერად და კარგი განათლების მიცემა. რუბრიკაში ქრისტიანული ოჯახი. ასევე კვირის სხვა მნიშვნელოვანი მოვლენები კვირას, 3 თებერვალს, საღამოს 10 საათზე, ყოველკვირეულ ტელეჟურნალში ქრონოგრაფი. გრძელდება გადაცემა კიდევ ერთხელ ილამშტობისა ყველას, ვინც ჩვენთან ერთად ხართ. სტუმრებთან ერთად დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, რომელთაც სიამოვნებით წარმოგიდგენთ. ჩვენთან ერთად არიან ბატონი ლუარ საპტოგონიძე, რომელიც გახლავთ საქართველოს ეკლესიის ისტორიის მკვლევარი და ქალბატონი ბაია ჟუჟუნაძე, რომელიც ფონდ ქართული გალობის საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერია. მოგესალმებით, მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. დიდი მადლობა. ორ ძალიან დიდ ქართველ ამაგდარზე უნდა ვისაუბროთ დღეს. შევახსენოთ ტელემაყურებელს, რომ 2 თებერვალს მინდა ექვთიმე აღსარებლის კერესელიძის ხსენების დღეა და ასევე გამოჩენილი ლოტბარის არტემ ერქომაიშვილის გარდაცვალების დღე. ლუარსაბ, ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია ამ მართლაც გამორჩეულ მოღვაწეზე, თუმცა იმდენად დიდია და ფასდაუდებელი მისი ღვაწლი ქართული ეკლესიისა და ზოგადად ქვეყნის წინაშე, რომ კიდევ ერთხელ გსურს ეს მნიშვნელოვანი თარიღი და მისი ცხოვრება შევახსენოთ ტელემაყურებელს. ექვთიმე კერესელიძე, წმინდა ექვთიმე აღსარებელი ესეთი მოღვაწეა, რაც რო გადის, მით უფრო საზოგადოება ეცნობა და ხვდება მის სიდიადეს, მის ღვაწლს, თუ რა საოცარი რამ გააკეთა და როგორ მოახერხა იმ პერიოდში, როდესაც ინგრეოდა ყველაფერი და სიცოცხლის საფრთხე, დაკარგვის საფრთხე ემუქრებოდა უამრავ ადამიანს და მან აიღო პირადი პასუხისმგებლობა, რაც ეხლა თანდათანობით საარქივო მასალები ვლინდება კიდევ და იმ დიდ მასალას ემატება და კიდევ ვერ ესე იგი აფრთხოვანებას ვერ მალავთ, როგორ მოხერხდა იმ დროს. რა თქმა უნდა, აქ არის განგებულება უფლის, მაგრამ აქ არის პირადი ღვაწლი. თან არ არის ექვთიმე კერესელიძე არ იყო ისეთი, ასე ვთქვათ, ან მაღალი იერარქიის ადამიანი, რომელსაც თავიდანვე ჰქონდა ეს აღებული მისი ღვაწლი. მან ეს იყო პირადი ინიციატივა, პირადი ესეთი ღვაწლი, როდესაც მან ჯერ კიდევ ადრეული ასაკიდან მაქსიმე შარაძესთან ერთად სასტამბო საქმეს დაეუფლა. ის იყო გარემოცვაში ილია ჭავჭავაძის, სწორედ მათ სტამბაში ბეჭდებოდა ივერია და მათ ბუნებრივია შეხება ჰქონდათ ისე დიდ მოღვაწეებთან, როგორც ილია იყო, აკაკი წერეთელი, იაკობ გოგებაშვილი, არაერთი ექვთიმე თაყაიშვილი ასე. რა თქმა უნდა, ექვთიმე თაყაიშვილი, ბევრ ადამიანთან ჰქონდათ. ალექსი შუშანია იყო მისი მოძღვარი ასევე. ალექსი შუშანი, ალექსანდრე ოქროპირიძე, გაბრიელ ეპისკოპოსი ჩართული იყვნენ ამ საქმეში და ფაქტიურად აი ამ ხალხის მოღვაწეობა და მათი დანატოვარი
მემკვიდრე შეიქმნა ექვთიმე კერესელიძე. ფილიმონ ქორეძე სწორედ მას ანდობდა თავის ხელნაწერებს, თავის ჩანაწერებს გადასათეთრებლად, იმიტომ რომ ექვთიმე კალიგრაფი იყო და მე ვფიქრობ ალბათ ყველამ უნდა ნახოს ჩვენ ხელნაწერთა ცენტრთან არაერთხელ გავაკეთეთ გამოფენა მისი ხელნაწერების, მისი დანატოვარი ამ უძვირფასესი წიგნების, გულანების, რომელიც მან შეკრიბა, გადაათეთრა და განცვიფრებას იწვევს ის თუ როგორი სიყვარულით არის გაკეთებული. ეს არის მხოლოდ გადაწერილი, ხო? ეს არის დახატული თითოეული ნოტი, თითოეული ასო არის ისეთი სიყვარულით, რომ იფიქრებ, რომ ეს ადამიანი საერთოდ თითქოს ამ ქვეყნად არ არის. მე დახედავ თარიღს რა წლებში შეივსო. ეს წარმოიდგინე, ეს არის 10-იანი წლები და 27-29 წელი, ანუ ყველაზე მღელვარე და დამანგრეველი და ისე წლებში და იფიქრებ, რომ როგორ მოახერხა ამ ადამიანმა. როგორ ჩანს ხონდა მას ესეთი განცდა მარადისობის და მის მინაწერი ანდერძებშიც ეს იკითხება, რომ ის არ შრომობს მხოლოდ იმ პერიოდის თანამედროვე ქართველებისთვის, მისთვის თანამედროვე, არამედ აი მომავალ თაობას ელოდება, მომავალ თაობის დაფასებას ელოდება და ანდერძით მოგმართავს თითოეულ ჩვენთაგანს და არა მარტო ჩვენს შემდგომ თაობასაც. თუ რამხელა არის ეს დანატოვარი ეს საგანძური, რომლის მნიშვნელობა ჯერ კიდევ დაუფასებულია. და ჩვენ მე-15-ად აღნიშნავთ, ხომ? წმინდა ექვთიმე აღმსარებლის ხსენებას, ანუ 15 წელი რაც ის წმინდა სინოდება 2003 წელს შეირაცხა, იგი წმინდანად და პირველად აღნიშნავს 2004 წელს, ანუ ესე გავიდა დრო უკვე მე-15-ად აღნიშნავ. ჩვენთვის გალობლებისთვის იქცა ზეიმად და ვიკრიბებით შეძლების დაგვარად. რა თქმა უნდა, ეს ტრადიცია გრძელდება, ხო? გრძელდება, რა თქმა უნდა. ჩვენ ახლა ბუნებრივია მცხეთა თბილისის ეპარქია, მაგრამ ჩამოდიან სხვადასხვა ეპარქიებიდან. ადგილზეც აღნიშნავენ. საერთოდ გალობლები ბათუმში აღნიშნავენ დღესასწაულით, ქუთაისშიც, ბუნებრივია ზედაზნის მონასტერში, სადაც მისი ნეშტი არის დაკრძალული. და თბილისში ვცდილობთ ჩვენ შეძლების დაგვარად ხან გამოფენებით, კონცერტებით, მაგრამ უპირველესად რა თქმა უნდა ვიკრიბებით რომელიმე ტაძარში და ერთობით ვგალობთ იმ საგალობლებს სწორედ, რომლებიც ჩვენ მან ისეთი შრომით დაგვიტოვა. დიახ, და აი ბაია თქვენ მინდა გკითხოთ სწორედ, აი როგორ გრძელდება, როგორც წმინდა ექვთიმე აღმსარებელის, ასევე არტემ ერქომაიშვილის გზა დღეს, არტემ ერქომაიშვილის შესახებ ბიოგრაფიულ დეტალებს ცოტა მოგვიანებით უარსაბს ვკითხავთ. მანამდე აი საინტერესო დღეს რა კეთდება ამ კუთხით, რომ მოხდეს ქართული გალობის ამ ორი დიდი ამაგდარის პოპულარიზება, თუ შეიძლება ასე ითქვას და წარმოჩენა მათი ღვაწლის. უარსაბმა ახსენა 15 წლის წინ დაიწყოს, მე ვიტყოდი მოძრაობა, რომელიც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ჩვენი თაობისთვის და განვლმა წლებმა გვაჩვენა, რომ წლიდან წლამდე აი ამ მოძრაობას უფრო მეტი ახალგაზრდა ემატება, ინიციატივა უფრო და უფრო იზრდება. საქმეს თუ ვისაუბრებთ, წელს გამოიცა ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის და ფონდი ქართული გალობის მიერ ქართული გალობის ანთოლოგია 8 ტომეული, სადაც ყველაფერია შესული, თითქმის ყველა ხელნაწერი დაცული. მანამდე გაციფრდა ეს ხელნაწერები ხელნაწერთა ინსტიტუტის ხელშეწყობით. ამ პროექტის თანახმად ყველაფერი გაციფრდა და ელექტრონულად ხელმისაწვდომია ინტერნეტ სივრცეში, ხოლო ახლა უკვე გამოიცა ანთოლოგიის 8 ტომეული, რომელიც ასევე ხელმისაწვდომი იქნება ინტერნეტ სივრცეში, რაც არა მხოლოდ ქართველ გალობლებს, არამედ მსოფლიოში ქართული გალობით დაინტერესებულ ნებისმიერ მუსიკოს შესაძლებლობას მიცემს მათ დანატოვარს შეეხონ, შეისწავლონ, გავცელონ. ამ ყოველ საქმეს აგრძელებს გალობის უნივერსიტეტიც, რომელიც კონკრეტულად გიორგი მთაწმინდელის, რომელიც კონკრეტულად გალობელ მომღერლებს დის. არტემ ერქომაიშვილის რაც შეეხება აი ხვალ შესრულდება 52 წელი მისი გარდაცვალებიდან და გასულ წლებში ასევე ფონდი ქართული გალობის მიერ განხორციელებული პროექტების თანახმად გამოიცა მის მიერ დატოვებული მარტო თქმული მარგალიტები, რომელიც 1967 წელს კახიროსებაშვილმა ჩაწერა, როგორც მოგეხსენებათ, ეს ისტორია ჩვენ ყველამ ვიცით, არტემ ერქომაიშვილი გახდათ ბოლო გალობელ მომღერალი, რომელმაც შეძლო აუდიო ჩანაწერების დაფიქსირება და ყველა ხმას ისასრულებს, რადგან მხოლოდ ის დარჩა ცოცხალი იმ დროისთვის და ფონდის მიერ და ილია ჟღალკავას ხმის ინჟინერის მიერ მოხდა ამ ჩანაწერების გაერთიანება ხმების. ასევე ძალიან მათ უკვდავსამყოფად
არტემ ერქომაიშვილის სახელის უკვდავსაყოფად დაარსდა საერთაშორისო პრემია მეცნიერთა და შემსრულებელთათვის, რომელიც გაიცემა ყოველ წელს, ერთ წელიწადს გაიცემა მეცნიერების დარგში, მეორე წელიწადს შემსრულებელთა დარგის და ეს არ არის მხოლოდ საქართველოს მასშტაბით, ეს არის საერთაშორისო მასშტაბის. და ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ მომავალ წლებში უფრო მეტი უცხოელი მკვლევარი შემოუერთდება ამ პრემიას. დიახ, რაც რა თქმა უნდა დიდი мотиваციას მიცემს საერთაშორისო მკვლევარებს შეისწავლონ ქართული საეკლესიო გალობა. როდესაც ვსაუბრობთ ქართულ გალობაზე, ვიცით რომ მან გამოიარა ძალიან რთული გზა და არ შეიძლება კიდევ ერთხელ და მრავალჯერ არ აღვნიშნოთ, რომ ქართული გალობის აღდგენა განვითარება უკავშირდება ჩვენი პატრიარქის სახელს და იმ ადამიანების ღვაწლის წარმოჩენაც ასევე, რომლებმაც გადაარჩინეს ქართული გალობა და ჩვენ დღეს ორ ასეთ დიდ მოღვაწეზე ვსაუბრობთ, ასევე უკავშირდება ჩვენი პატრიარქის მოღვაწეობის პერიოდს და იგივე ვთქვათ 15 წელი გავიდა ჩვენ ვახსენეთ წმინდა ექვთიმე აღმსარებლის წმინდანად შერაცხვიდან ასევე ძმებ კარბელაშვილებს გავიხსენებ, რომლებიც ასევე წმინდანად არიან შერაცხულები და ამ მხრივ ჩვენი პატრიარქის ღვაწლი არის ფასდაუდებელი, როგორც ასევე სხვა მიმართულებითაც. ლუარსაბ არტემ ერქომაიშვილზე გადავიდეთ და მისი ბიოგრაფიის, ასე ვთქვათ, დეტალები რომ შევახსენოთ მაყურებელს, მისი მოღვაწეობა, მისი ღვაწლი. ურთულესი არის საბჭოთა პერიოდი, ჩვენ კიდევ ახლა ახალთაობას არ განგვიცდია მთელი სიმწვავით. ისეთი რთული იყო, რომ აი ამაზე გადარჩენაზე უნდა ეზრუნა ადამიანს და ამაზე თვითონ სასულიერო ერარქებიც კი ვეღარ ახერხებდნენ ზრუნვას და აი ესეთი განცდა მაქვს, რომ ექვთიმე კერესელიძეს არტემ ერქომაიშვილიც, რაჟდენ ხუნდაძე, იმ პერიოდის მოღვაწეები, ძმები კარბელაშვილები, აი თვითქოს უფლისგან გამორჩეულები იყვნენ, რომ მათი საშუალებით უნდა გადაცემოდა შემდგომ მთავრობას და დღეს რომ უყურებ, აი როგორი რისკი იყო, როგორი ბეწვზე იყო ეს ყველაფერი და როგორ სასწაულებრივად როგორ გადარჩა. აი თვითონ თავად ჩვენი უწმინდესიც მემკვიდრე არის ჩვენი ძველი პატრიარქების, რომელთაც ურთულეს დროში გამოატარეს ეკლესია. ყოველთვის იყო მცდელობა, რომ საეკლესიო გალობა შენარჩუნებულიყო. წმინდა კირიონ პატრიარქისაგან ლეონიდე, ამბროსი ხელაია. აი ნახავთ თქვენ ამბროსი როგორ დევნილობაში იყო, მაგრამ მის ჩანაწერებში არის აუცილებლად რომ გახსნილიყო სასულიერო სასწავლებელი, სადაც გალობას აუცილებლად უნდა დათმობოდა დიდი დრო. ბუნებრივია მაშინ ვერ მოხერხდა. ვერ შემდგომ პერიოდში კალისტრატე ცინცაძის დროს თქვენიცით მაშინვე არის მცდელობა რომ გუნდი სათანადო დონეზე იყოს, მაგრამ არათუ გუნდი სასულიერო პირები იძულებული ხდებოდნენ რომ მიეტოვებიათ მსახურება. აქ დევნა იყო არა მარტო სასულიერო პირებზე, არამედ ყველა адам რევლის წევრზე. და განსაკუთრებით ეს 20-ან 30-იან წლებში ვინც კი გუნდში იყო, ყველაზე პირადი, ასე ვთქვათ, უშიშროებისგან იყო თვალყურის დევნება მათ და ოჯახის წევრებისადმი და ამიტომ ბუნებრივია ვერ მოხერხდა პროფესიული გუნდების შენარჩუნება. მხოლოდ თითოეულა მონასტერში. არტემ ერქომაიშვილს რაც შეეხება, ეს იყო ძალიან დიდი ტრადიციების მქონე ოჯახი, მისი მამა გიგო თავად არამხოლოდ ბრწყინვალე იყვნენ გურული ხალხური სიმღერისა, არამედ მგალობლებიც იყვნენ, ისინი პროფესიონალი მგალობლები, ტაძარში იდგნენ, გვაქვს შემორჩენილი დოკუმენტები, გიგო ერქომაიშვილის გუნდიც, არტემიც მოწაფე იყო დიდი მგალობლების, ესე იგი მემკვიდრეობის გამაგრძელებელი მელქისედეკ ნაკაშიძესგან ვიცით, რომ ისწავლა, რომელიც არამხოლოდ დუმბაძისგან ჰქონდა მას შესწავლილი, არამედ ათონის მთაზეც კი მოღვაწეობდა და იქაური ძველი ბერებისგან იცოდა ბევრი რამ. აი წარმოიდგინეთ ესეთი მემკვიდრეობა და შემდგომ, როდესაც უკვე თითოეულა დარჩენ შემსრულებლები ისე რომ მართლაც აი ხმის მოძახილი და ბანი არ იყო, წარმოიდგინეთ, ადამიანი იძულებული გახდა რომ მაგნიტოფონის საშუალებით მოეცა ამის საშუალება ტექნიკით, რომ თავადვე სამივე ხმა ჩაწერა. და ეს არის უნიკალური მოვლენა, რომ შემოგჩა და მე მიხარია რომ ქართული გალობის ფონდმა ეს გააცოცხლა და ბატონმა ილია ჯღარკაძემ ძალზე დიშრომა, რომ ეს სათანადოდ წარმოეჩინა და გადმოეცა ჩვენთვის და არის ეს საშუალება უკვე, რომ ჩვენ ამას მოусმინოთ ამ ნაშრომს. ბატონი ანზორ ერქომაიშვილი გახლავთ შვილიშვილი არტემ ერქომაიშვილისა და მისგან მიიღო მემკვიდრეობა. ბატონ ანზორს არაერთხელ უთქვავს, რომ მას პირადად ძალზე უნდოდა ჟურნალისტობა, მისი არჩევანი, მაგრამ ბაბუას, ასე ვთქვათ, ხათრით, მისი ესეთი მემკვიდრეობით
რადგან ძალიან გულდასაწყვეტი იყო ძველი თაობისთვის, რომ მიდიოდნენ და აი ამ სიმღერა გალობის საიდუმლო მიქონდათ თან. ანუ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს საერთოდ ზოგადად ხელოვნებაში მემკვიდრეობითობას. იმიტომ რომ ერთი არის რომ ქაღალდზე თქვა ჩანაწერი ნოტიდან ისწავლო და მეორე რომ ის ცოცხლად ისწავლო. ესე იგი როგორც აი ცადა დედამიწა ისე განსხვავდება ეს მემკვიდრეობითობა ის რომ შენ სწავლობ უყურებ როგორ არის როგორ გალობს ამას ძალზე დიდი მნიშვნელობა აქვს და მე ვფიქრობ რომ უდიდესი საგანძურია ის ხმის ჩანაწერები რაც ჩვენ გვაქვს. სწორედ არტემ ერქომაიშვილის და ძველი საგალობლების ჩანაწერი დაეხმარა ანჩისხატის გუნდს რომ ის სათანადოდ აღედგინა ის სანოტო ჩანაწერები რომელიც შემოგვცა ფილიმონ ქორიძის ექვთიმე კერესელის კარბელას იქ აი თვითონ ის ამის აღქმა, ბგერის წარმოთქმა, წართქმა, მუზიცირება, აი რაც საჭირო არის ამის გადმოსაცემად, რა თქმა უნდა ჩვენი ხალხური მემკვიდრეობიდან, მაგრამ ამავე დროს ის მცირე, ასე ვთქვათ, შედარებით რაც უნდა ყოფილიყო ჩანაწერებიდან შესაძლებელი გახდა ამ მემკვიდრეობის აღდგენა, მაგრამ ჯერ კიდევ ბევრია სამუშაო, მე მიხარია რომ აი ქალბატონი ბაია წარმოადგენს ძალიან საჭიროდ მეტად საჭირო უნივერსიტეტს და ისეთ დაწესებულებას სადაც ახალი თაობა უკვე ეუფლება მას მე მახსოვს როდესაც ანჩისხატის შემოქმედებას გავეცანით საერთოდ გაუცხოებული იყო ქართული ყური ამ ბგერებს და ჩვენ გვიჭირდა რომ აღვექვა ეს ჩვენებურად დღეს უკვე შეცვლილია ვითარება იმიტომ რომ ეს ჰანგები ბევრად გაშინაურებულია და უკვე ჩვენ გვიჭირს აი ასე ვთქვათ იმ პერიოდის სადღაც მე-20 საუკუნის შუა წლებში შექმნილი რუსული საგალობლების ქართული ენა რო აქვს დადებული იმის აღქმა უკვე ისეთნაირად. რა თქმა უნდა ორივე ჩვენი მემკვიდრეობა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი ჩვენი უდიდესი მოღვაწეების მემკვიდრეობას მოფრთხილება ჭირდება და უპირველესად ეს რა თქმა უნდა სასულიერო პირებს, მღვდელმთავრებს, ეკლესიის წინამძღვრებს ევალებათ, რომ იცოდნენ თუ რა საგანძურის პატრონები ვართ და მე იმედი მაქვს რომ შეგვეწევიან ჩვენი წმინდა მოღვაწეები ამ საქმეში. და მართლაც მნიშვნელოვანია ლუარსაბის, როდესაც ვსაუბრობთ ასეთ უდიდეს მემკვიდრეობაზე, რომელმაც აი წარმოუდგენელი გზა გაიარა, ხო? აღარ გვაქვს ჩვენ დრო მოვყვეთ ის თუ რას გადაურჩა, მაშინ როდესაც ინგრეოდა პირდაპირ ფიზიკურად ეკლესია მონასტრები და იძარცვებოდა და გაქონდათ სიწმინდეები, აი რა დამარხულიც კი იყო რაღაცა პერიოდი სწორედ ექვთიმეს მიერ ეს 34-მდე კრებული, რომელშიც 6000-მდე საგალობელი შედიოდა და აი ამ ფონზე როცა ჩვენ საუბრობთ მემკვიდრეობაზე, რამდენად მნიშვნელოვანია ის, რომ დღეს უკვე არსებობს, სხვადასხვა ამ ტელევიზიის შენობაში გალობის უმაღლესი სასწავლებელი, თითქმის ალბათ არ მოიძებნება არც ერთ ეპარქიაში მოქმედი ტაძარი, სადაც მინიმუმ სამკაციანი გუნდი არ იყოს და ელისაბედმაც ახსენა ამდენად დიდი ღვაწლია სხვა ბევრ ამესთან ერთად გაწეული უწმინდესის მიერ, რომ დღეს სრულიად სხვა რეალობაა და აი როგორ შეაფასებდით პოზიტიურად რომ დავასრულოთ ჩვენი საუბარი, აი ამ ტენდენციას, რომ უკვე ვითარდება ძალიან ბევრი ეუფლება, მათ შორის უკვე მცირე ასაკიდან და რაღაცნაირად პრიორიტეტულიც გახდა მშობლების აქცევენ ამას ყურადღებას, რომ თქვათ ფოლკლორთან ერთად, თუ ცეკვასთან ერთად თუ ჭადრაკთან ერთად მართმა შვილმა იცოდეს და სწავლობდეს თქვათ ქართულ გალობასაც. უდიდესი კულტურაა და ესე იგი ჩვენი ვინც ჩამოდიან უცხოელები სწორედ ისაკვირვებთ რომ ხშირად საოჯახო ოჯახში სიმღერა და გალობა ბავშვი როდესაც ადრეული ასაკიდან ეუფლება ურთულეს სიმღერას ითვისებს ისე რომელიც მუსიკალურად ასე ვთქვათ რომ ისწავლოს ადამიანმა წლები დაჭირდება. მაგრამ აი ჩვენ ეს კულტურა გვაქვს საოჯახო ტრადიციის და მე რა თქმა უნდა აი ქალბატონ ბაია სტუდენტებთან ახალგაზრდებთან უკეთესი ურთიერთობა აქვს და ის გვეტყვის ტენდენციას თუ როდესაც უკვე გაუცხოებულია ჩვენი ყური როგორ აღვიქოთ აი ამ ძველ მემკვიდრეობას. დიახ, ბაია გისმენთ. ჩვენ როგორც მოგეხსენებათ გალობის უნივერსიტეტი მე-12 წელია რაც არსებობს და უწმინდესის დაარსებულია და ამ უნივერსიტეტის და აი თლიანად ამ სამგალობლო მოძრაობის მიზანი იყო რომ ყველა ტაძარს სოფლის ტაძარს ყოლოდა მგალობენ მომღერლები და უწმინდესის კურთხევაც სწორედ ეს იყო. განვლილი წლები გვაჩვენებს და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ახალგაზრდები მოდიან დედაქალაქში, რამდენადაც დედაქალაქი იქცა, ასე ვთქვათ, საგანმანათლებლო კერად, ეუფლებიან ამ ყველაფერს და ისევ ბრუნდებიან და უბრუნდებიან თავიანთ მშობლიურ კერებს და უფრო მეტიც, უფრო შორსაც მიდიან. მიდიან ისეთ სოფლებში, სადაც
წლები თქვა და ალბათ შეიძლება 10 წლები არ გალობდნენ. ასევე ერთ-ერთი განსაკუთრებულ და წინ გადადგმულ ნაბიჯად უნდა მივიჩნიოთ ის, რომ საერთაშორისო პარტნიორობაში არის ესეთი წინ გადადგმული ნაბიჯი. ამერიკაში ინდიანას უნივერსიტეტში არსებობს ესეთი უნივერსიტეტი ნოტრ-დამი, რომელიც კათოლიკური მისიის საფუძველზე დაარსებული მონასტერი უნივერსიტეტია და მისი საეკლესიო მუსიკის დეპარტამენტში სწორედ გალობლები იღდებიან სპეციალურად ამერიკული კათოლიკური ტაძრებისთვის და აი ამ უნივერსიტეტსა და გალობის უნივერსიტეტს შორის შედგა თანამშრომლობა, გაცვლითი პროგრამა და უახლოესი 5 წლის მანძილზე იგეგმება გრძელვადიანი თანამშრომლობა. და რაც შეეხება მემკვიდრეობას, რომელზეც ბატონ ლუარსაბმა საუბრა, კი, ხან მართლა ხშირად, როდესაც ჩვენ აი ამ ყველაფრის მატარებლები ვართ, განცდა იმისა, რომ ეს არის არა მხოლოდ ქართული მემკვიდრეობა, არამედ ზოგად ევროპული და მსოფლიო მნიშვნელობის, ხანდახან იგივე მეც კი როგორც მუსიკოს მავიწყდება ხოლმე, იმიტომ რომ იმდენად მშობლიურია და იმდენად ჩვენია და აი სულ რაღაც რამდენიმე დღის წინ 21 იანვარს ჰქონდა კონცერტი უნივერსიტეტში და კიდევ ერთხელ გარედან აი უცხო ადამიანის თვალით და ყურით შევხედეთ ჩვენს მემკვიდრეობას, რომელიც ნამდვილად პირველ რიგში არის ზოგად ევროპული და კიდევ ერთხელ გვიჩვენებს, რომ საქართველო ყოველთვის იყო და არის ევროპის ნაწილი და ასევე ჩვენ საეკლესიო გალობას და ხალხურ სიმღერას მსოფლიო ღირებულება გააჩნია. რაც კიდევ უფრო მეტად ძდის დაცვისა და პოპულარიზების მნიშვნელობას. ძალიან დიდი მადლობა გალობის უნივერსიტეტს, მადლობა ფონდ ქართულ განობას და შეიძლება ერთი დამოვიწყდა მითქვა, რომ ჩვენ მცხეთა თბილისის ეპარქიის გალობლები და სტუმრები ვიკრიბებით ქაშვეთის წმინდა გიორგის ტაძარში ხვალდილას და რამოდენიმე გუნდი იქნება, ვინცაც სურვილი მიიღოთ მონაწილეობა ამ მსახურებაში. შეუძლიათ რომ დაესწრით და მოусმენთ იმ საგალობლებს. განსაკუთრებული ვის აქვს მადლი და სიხარული, როცა ერთად გალობთ, რომ ზოგიერთ საგალობლები შესრულდება. დიდი მადლობა ლუარსაბს. დიახ, თუ შეიძლება მეც კიდევ ერთხელ მადლობას გადავუხდი ბატონ ლუარსაბს, იმიტომ რომ ის იდგა მოძრაობის სათავეში. და ჩვენც უერთდებით ამ დიდ მადლობას, ჩვენ ყველა ვიცით რა დიდია ლუარსაბის როლი ქართული გალობის განვითარებაში, ნამდვილად ასე არის და ძალიან დიდი მადლობა თქვენ რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმრები. იყავით უბრალოდ შევახსენოთ მაყურებელს საქართველოს ეკლესიის ისტორიის მკვლევარი ლუარსაბ ტოგონიძე და ფონდის ქართული გალობა საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერი ბაია ჟუჟუნაძე საუბრობდნენ სტუდიაში. განვაგრძობთ გადაცემას. მცირე ვიდეო ანონსის შემდეგ დაუბრუნდებით. დროებით. იცვლება ტანსაცმელი, იცვლება მათ შორის გაუმეტყველება პირველ რიგში. აქ არიან დები. აი შეხედეთ, როგორი განწყობაა, როგორი ტანსაცმელია. შეხედეთ. ეს ადამიანები ბევრს მუშაობდნენ და მოღვაწეობდნენ. მათში არც ერთი არ იყო, ასე ვთქვათ, დროის ტარებელი და სხვა, მაგრამ სულ სხვა, როცა ადამიანი დარწმუნებულია იმაში, რომ უსამართლოდ არაფერი შეეხება. ეს ხოშოს ძალიან მაინტერესებს თამადა ვინ არის, ნახეთ რა რაღაცას აღნიშნავენ. ეს ყველაფერი მინდა რომ დარჩეს. არა მარტო ჩვენ შთამომავლობას, არამედ საერთოდ დარჩეს. და ემსახუროს იმ დიდ მიზანს თქვენი გადაცემა რო ემსახურება. ესე ამ მყინვარებაში მოგიყვანი, აქ დავძანდი. ძალიან კარგი, მე მიხარია. მადლობა. გარეთ დაგხვსო, თუ ძალიან არ შეგწდები. არა. ვაი, მე როგორ მაინტერესებს რა უნდა მკითხო. ეკლესიაში ერთმანეთს კლავენ და მე ღმერთო შეგვიშველე და საქართველოს სოციალური ქსელების მომხმარებელი ყავს ყველაზე მეტი სოციალური ქსელები და ესე ზიან და ერთმანეთს ჭამენ. ჩემთვის ყველაზე დიდი კოშმარი არის, როდესაც ადამიანი დაცინის ვიღაცას. რა არის კლინიკური სიკვდილი? რა სხვებიან ადამიანები, რომლებმაც სიკვდილი სიცოცხლეშივე განიცადეს?
იყო განათებული სივრცე, მე ვიყავი აი აბსოლუტური რაღაც თუ შეიძლება ბედნიერების და სასიამოვნო განცდის გზნობა მქონდა და მინდოდა ამ მდგომარეობაში დარჩენა. როდესაც ადამიანი სიკვდილის თვალებში ჩახედავს, ის ძალიან კარგად ხვდება, რა ძვირფასია ეს სიცოცხლე, რომელიც მას მიეცა უფლისგან. გოჩა ჭოლოკავასა და ნინო კვანჯიანის მრავალშვილიანი ოჯახი, სადაც მომავალი გამომგონებლები იზრდებიან. მინდა რობოტექნიკაში გამოგონა ახალი რობოტები, რომელსაც ადამიანს ეხმარება რაღაცების გაკეთებაში, რაც გაუჭირდება ადამიანს. ჩვენი ოჯახის ორიენტირი თუ შეიძლება ესე ბავშვების აღზრდაში და გაზრდაში ეს არის ბავშვის სწორად აღზრდა სულიერად და კარგი განათლების მიცემა. რუბრიკაში ქრისტიანული ოჯახი. ასევე კვირის სხვა მნიშვნელოვანი მოვლენები კვირას, 3 თებერვალს, საღამოს 10 საათზე. ყოველკვირეულ ტელეჟურნალში ქრონოგრაფი. გრძელდება გადაცემა, კიდევ ერთ სტუმართან ერთად დავბრუნდით ძალიან სასიამოვნო თემაზე სასაუბროთ. დასრულდა მხატვრული ფილმის შინდისის გმირების გადაღება და მალე ფილმის მსოფლიო პრემიერა შედგება. მანამდე ჩვენ სტუდიაში უნდა ვისაუბროთ, შემოგვიერთდა ედმონდ მინაშვილი, რომელიც გახლავთ ფილმის ავტორი და მთავარი პროდიუსერი, თავისუფალი კინოსტუდიის დირექტორი ასევე. დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა. დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მადლობა თქვენ რომ მოვიწვიეთ. მოკლედ, მთავარი ამბავი ალბათ მოსალოცია, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი ხნის მანძილზე მუშაობდით ამ პროექტზე, დაახლოებით 10 წლის განმავლობაში. და რომ მოგვიყვეთ, აი მოკლედ, რამდენად საინტერესო პერიოდი იყო ეს თქვენთვის, როგორც შემოქმედისთვის და ახლა უკვე დადგა ის ეტაპი, რასაც ალბათ ყველა ხელოვანი ელოდება ხოლმე, უკვე ეს პროდუქტი, ასე ვთქვათ, როდის მივა სეგმენტამდე და როგორ შეაფასებს უკვე ის მაყურებელი, ვისთვისაც იქნება ეს. მოგესალმებით კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ მოწვევისათვის. რამდენად სასიამოვნო იყო, მოგეკითხეთ, იმიტომ რომ ძალიან